BMG ცოტა ისტორიად საქართველოს ეროვნულმა არქივმა გამოაქვეყნა დოკუმენტი, რომელიც 1918 წლის ივლის-ნოემბერში საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკიდან საზღვარგარეთ გატანილი პროდუქციის ჩამონათვალს აასახავს. გავიგოთ, რომელი პროდუქტები გაგქონდა ექსპორტზე 100 წლის წინ. ეს იყო თამბაქოს ფოთლები, ღვინო, თხილი, მანგანუმი, ჩაი. ეს არის პერიოდი, მეგობრებო, ივლისი-ნოემბერი 1918 წლისა. დღეს კი რო შევადაროთ ამ ხუთეულს სამყვანია სპილენძის მადნები, ფეროშენადნობები, მსუბუქი ავტომობილები, ღვინო კლავ და სამკურნალო საშუალებები. 100 წლის წინ თამბაქო და ფოთლოვანიდან მარტო საქართველოს მივაჭრა 36.248.320 მონეტი. აი, რაც შეეხება ღვინოს 100 წლის წინ მისმა ექსპორტმა ქვეყანას ამ არასრულ 5 თვეში 9.687.360 მონეტი, ანუ 4-ჯერ ნაკლები მივიღეთ ღვინიდან ვიდრე თამბაქოს რეალიზაციიდან. თხილმა 4.9 მონეტი დაგვიწერა რაც. ხოლო მანგანუმმა 2.177.000 1.9 მოუტანა 100 წლის წინ ქვეყანას და გააჯანსაღა საერთო საგადამხდელო ბალანსი სპილენძის და ჩაის გატანა. აი ესეთი მარდები ვიყავით და არ ვიქნებით მხოლოდ აი წარსულით რო ვიცხოვროთ მხოლოდ. ეს სტატისტიკა, რომელიც არ არის ლამაზად შეთხზული ლეგენდის ნაწილი, სტატისტიკაა, რომ ავად თუ კარგად ქვეყანა მოქმედებდა. და აი ამ სრულიად ახალ დროებაში 21 საუკუნისა მთავარია ვიყოთ აქტიურები, მოუსვენრები და სამართლიანები, რათა ქართული სამეწარმეოს სულისკვეთება ჯეროვნად აღორძინდეს და მოედოს ყველას. ამიტომაც შეიქმნა BMG, ამიტომაც არის რომ ჩვენი წარმატებული სატელევიზიო პროექტები და მისი მრავალფეროვნება მხოლოდ იწყება. კაი გამარჯობა ყველას, ბედნიერი ორშაბათი, საქართველოს ყველაზე საქმიანებს, წარმატებული და ბედნიერი დღე ყველას. ნახეთ კიდევ საინტერესოს მოგიყვებით, ოღონდ აი მართლაც ხელცხელია და სულ ცინცხალი. 2018 წელი საქართველოს წელიც არის. რადგან ყოფილი საბჭოთა ქვეყანა ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი მოდური და ტრენდული ლოკაცია გახდა და თბილისი კი არის არჩეული გაჩერების ადგილებს შორის. ამერიკული Forbes-ი მსოფლიოს ყველაზე ლამაზ უბნებზე სტატიას აქვეყნებს და 12 უბანს შორის მოხვდა პლეხანოვიც. სტატიის ავტორი წერს, რომ თბილისი ყოფილი საბჭოთა ქალაქებიდან ერთ-ერთი ყველაზე მოდური და მიმზიდველ ადგილად გადაიქცა. ამასთან პლეხანოვი ის ადგილია, სადაც ძველი შენობების სრული რეაბილიტაცია, რენოვაცია მოხდა და რომელიც თბილისელების თავშეყრის საყვარელ ადგილად გადაიქცა. განახლებული აღმაშენებლის გამზირი განსაკუთრებით პოპულარული მას შემდეგ გახდა, რაც იქ ფაბრიკა გაიხსნა. ადგილი, სადაც საბჭოთა კავშირის დროს სამკერვალო ფაბრიკა იყო განთავსებული, დღეს სასტუმროს, ბარებსა და კაფეებს აერთიანებს. ეს არის კრეატიული ახალგაზრდებისა და ტურისტების თავშეყრის ადგილი, სადაც ხშირად იმართება მუსიკალური კონცერტები. წერს გამოცემა. აი ასეთია Forbes-ი, ასეთია რეალური დაფასება იმ მიღწევებისა, რაც აქვს ჩვენ საქართველოს და ამიტომ წარმატებები ჩვენ სამშობლოს დროა უკვე. 2 აწუკვე წასული მინისტრი საქართველოს მთავრობიდან საუბრობს ეკონომიკურ ზრდაზე. სოზარ სუბარი და იგი DGG-ს ავტომატურ დაბრუნებაზე, ანუ ბახტაძის ღვაწლზე უსვამს ხაზს და კიდევ დიმიტრი ქუმსიშვილი. მოკლედ, სუბარი პირველებში იყო პარასკევს TV პირველში და მეორე ეს რესპონდენტი კი, თუმცა ყოფილი პირველი ვიცე-პრემიერი, ყველას 7.9%-იან ეკონომიკურ ზრდას მაისში მიღწეულს ულოცავს, აი ყველას. ყოფილს მოქმედ ყველა მთავრობის წევრს. აი იგივე ეს არანაირად არ ფიქრობს ეთყობა მოქმედი პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე, წარსული მთავრობიდან მას არავინ დაუსახელებია. ეკონომიკური ზრდა მოსაოდნოზე მაღალია, გაუმჯობესებულია ფისკალური და საგარეო პარამეტრები, მნიშვნელოვანი პროგრესია დაფიქსირებული სტრუქტურული რეფორმების გატარების თვალსაზრისით.
ამავე დროს ფონდი ერთმნიშვნელოვნად მიესალმება ეკონომიკური მზდის მხარდაჭერ სტრუქტურულ რეფორმებს, რომელიც ჩვენ დავაანონსეთ. ჩვენ ველით, რომ ასეთივე პოზიტიური იქნება მომდევნო ანგარიშის და მხარდაჭერილი იქნება საქართველოს მთავრობის მიერ ეკონომიკური ზრდის დაჩქარებაზე ორიენტირებული სტრუქტურული რეფორმები, რაც საშუალოვადიან პერიოდში ხელს შეუწყობს მდგრად და რაც თავარია ინკლუზიურ ეკონომიკურ ზრდას. არა და კიდევ ბევრი სხვა მოვისმინე ტურიზმის მადლით, სხვადასხვა სახელმწიფო პროგრამების მადლით და ასე შემდეგ. სხვა შორის მთავრობა ძალიან დასერიოზულებულია ორნიშნა ეკონომიკურ ზრდაზე. აი მაინც რა შვება ეს საქმის გარჩევა როსტომ მეფის სასახლეში, არა? ყველა საკმაოდ მძაფრად საუბრობს, რომ არსებული ეკონომიკური ზრდა არ არის საკმარისი. თუმცა ბიძინა ივანიშვილის ძველ ახალმა ეკონომიკურმა მრჩევლებმა, რომლებიც ბოლო პერიოდში მიმოიფანტნენ საქართველოს მთავრობაში სხვადასხვა თანამდებობებზე, თუმცა მათ ზოგჯერ მაინც იყენებს საზოგადოებრივი აზრის შესაქმნელად და ზოგჯერ პროკურატურაშიც კი სხვადასხვა სარჩელების წარსადგენად. მოკლედ, ქართული ოცნების თავმჯდომარეს ამ ახალ ძველ ეკონომიკურ გურუებს უпростоრად მისას ერთი რამ გამორჩათ, რომ საქართველოს ეკონომიკა იმდენად სუსტი და არაინსტიტუციურია, რომ ნებისმიერ უარყოფით ნიავზეც კი რეაგირებს, რაც რეგიონის ქვეყნების ეკონომიკას უკავშირდება. ამის შედეგი ბევრჯერ ვნახეთ, როცა რეცესიაში ან დაღმავალი ეკონომიკური სვლით მყოფი ჩვენი მეზობლები და სავაჭრო პარტნიორების მდგომარეობა როგორ მყისიერად ისახებოდა საქართველოსაც. ისე რა რეგიონის ქვეყნების ეკონომიკური მდგომარეობა ამიტყვა. აგერ სულ 2-3 წლის წინ რესპუბლიკა ბანკის ნასყიდობა შედგა და ისე შეგვაქანა, რომ მარცხნიდან იყო თუ მარჯვნიდან დღემდე ვერ გაურკვევიათ ჩვენს ფინანსურ სტრუქტურებს. მოდი ქართული ოცნების ეკონომიკურ გურუებს დაუბრუნდები ისევ, რეგიონში კი მდგომარეობა ჩემო ძველო ნაცნობ მეგობრებო, მარტო უარყოფითი მიმართულებით კი არ იცვლება, იცვლება დადებითისკენაც და ფაქტიურად შეიძლება დადასტურებულად ითქვას, რომ მიღმა ექსპორტ-იმპორტის ზრდისა გასულ თვეში თავარი და განსაზღვრელი ჩვენი შედარებით მაღალი 7.5%-იანი ზრდისა სწორედ ის გახლავთ, რომ ჩვენი მეზობლების და მოვაჭრე პარტნიორების ქვეყნების აღმავალი ეკონომიკური ზრდა დაფიქსირდა. ჯერ მაისის მაჩვენებლები მათი არ შეგვიკრიბავს ბოლომდე, აი აპრილი კი ნამდვილად ხელთ გვაქვს და ამაზე ბევრიც ვისაუბრეთ. პრობლემა აპრილში და გულდასაწყვეტი ის არის, რომ რეგიონში გვისწრებდა პირველ კვარტალში სომხეთის ეკონომიკა, რომელიც 10%-ზე მეტით გაიზარდა. თურქეთის ეკონომიკა 7.4%. ასე რომ მოდი ესეთი რამ გავაკეთოთ. მოდი მთელი ეს კვირა გამოვიყენოთ მთავარისთვის. ვიმსჯელოთ, ჩავშალოთ და გავარჩიოთ რა ეკონომიკურ ზრდასთან გვაქვს საქმე. და როგორ უნდა გაიზარდოს ქვეყნის ეკონომიკა იმგვარად, რომ ეს იგრძნოს საქართველოს ყველა მოქალაქემ საკუთარ ჯიბეზე. აი ყველაზე კი მე მგონი მართლა ცოტა აზედმეტი მომივიდა, ყველა ვერასდროს ვერაფერს ვერ იგრძნობს, ვერც სიკეთეს და ვერც მინუსებს. მოკლედ ამისთვის საქართველოს ეკონომისტთა მთელ კოჰორტას მოუხმობთ და ბევრსაც ვისაუბრებთ. ისე მანამდე არც დღეს მოიწყენთ. ორივლის დილას საქმიანად იწყებენ ამირან სამხარაძე, არჩილ სულუხია, დიანა ველინგურსკაია, გიორგი დიდიძე, თემურ მურღულია, იმედა დვალიძე. ელენე ჩომახიძის სტუმარი ანადოლიძე იქნება. ტრადიციულად გვერდდება ემილ ავდალიანი ქართული ბიზნესის ისტორიების მიმოხილვით. დილა საქმიანია TV პირველზე. აირ ბალონებზე მომუშავე ავტომობილების ნაწილს ტექდათვალიერების გასვლის ვადა ამოეწურათ. იმ შემთხვევაში, თუ მძღოლებს ტექდათვალიერების დამადასტურებელი დოკუმენტი არ ექნებათ, ისინი 100 ლარით დაჯარიმდებიან. რეგლამენტის მიხედვით 17 და მეტი წლის აირ ბალონებზე მომუშავე მანქანებს ტექდათვალიერების ვალდებულება 2018 წლის 1 იანვრამდე ჰქონდათ, ხოლო 14-16 წლის ავტომობილებმა ტექდათვალიერება სწორედ 1 ივლისამდე 2018 წლის 1 ივლისამდე უნდა გაევლოთ. 11-13 წლის ავტომობილებისათვის ტექდათვალიერების ბოლო ვადად 2019 წლის 1 იანვარია განსაზღვრული, ხოლო ყველაზე ახალი, ანუ 1 ან 10 წლის ავტომობილებისთვის საბოლოო ვადა 2019 წლის 1 ივლისია. ის არ იყენებს ბუნებრივ აირს გულისხმობ ავტომობილზე და შესაბამისად ამ აირ ბალონების პრობლემა და ანუ ტექდათვალიერების პრობლემა არ უდგას და ძალიან მშვიდად, ენერგიულად და მარდად მისთვის დამახასიათებლად შემოუერთდება საქმიან დილას. ხალბატონებო და ბატონებო, ანა ლაპიაშვილი,
საქმიანობის განუყრელი ჩემი პარტნიორი ანა მოგესალმები დილა მშვიდობის და ვიცი რომ ინფორმაციასთან მიმართებაში გაქვს რაღაც გარკვეული დამატებებიც. რა თქმა უნდა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, ისე სხვათა შორის ჩემ ავტომობილს, ისე როგორც ყველა სხვა ავტომობილს, უკვე 2019 წლის 1 იანვრიდან მოუწევთ მათ მფლობელებს ყურადღების მიქცევა ამასთან დაკავშირებით, როდის უნდა გაიარონ ტექდათვალიერებას. და ცნობისთვის VPN-ი ავრცელებს ინფორმაციას, რომ ავტომობილების ტექნიკური რეგლამენტის დამტკიცების თაობაზე დადგენილება მთავრობამ ჯერ კიდევ 2014 წელს მიიღო, რომლის მოქმედების ვადაც რამდენჯერმე შეიცვალა. აირბალონების პერიოდული შემოწმება ხორციელდება ასეთი სიხშირით. ნახშირბადიანი ფოლადისაგან ან ლითონ პლასტმასისაგან დამზადებული აირბალონების პერიოდული შემოწმება 3 წელიწადში ერთხელ უნდა მოხდეს. ლეგირებული ფოლადისაგან დამზადებული აირბალონების პერიოდული შემოწმება 5 წელიწადში ერთხელ. და იმ შემთხვევაში, თუ წარმოებლის დოკუმენტაციით არ ირკვევა აირბალონის მასალის შემადგენლობა, მაშინ ასეთი ბალონის შესამოწმებლად თქვენ 3 წელიწადში ერთხელ უნდა მიაკითხოთ შესაბამის უწყებას. აირბალონიანი მოწყობილების სისტემის შემოწმება სავალდებულოა ასევე 3 წელიწადში ერთხელ და ამაზე დიდხანს მაინც-ამაინც ნუდაელოდებით რაიმე მითითებებს და მაინც-ამაინც ჯარიმას ან მანქანის ჩამორთმევას, ასე რომ ჯობია თავი დაისხოს თუ კი ვინმე მსგავსი ტიპის საწვავს იყენებს. ასეა და ვიდრე საგადამხდელო ბალანსის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტ თუ საგარეო ვალის განახლებულ მონაცემებს ბიზნეს სიახლეებში ანა სრულად გაგვაცნობს. მე როგორც ვიცი ამჯერად Bloomberg-ის რეიტინგები გაქვს ანა ხელთ და საკმაოდ საინტერესოა ეს ყველაფერი. ჩვენ იმ ადამიანებზე, ვისაც ახლა ვისაუბრებთ, დარწმუნებული ვარ, რომ გაზის ბალონი ოჯახებს და დიდად არ აწუხებთ, მაგრამ შეგვიძლია მათზე საინტერესო ამბები გავუზიაროთ ჩვენს მაყურებელს. ცხელ სამუშაო კვირაში მდიდარ თამაქვეყნისათა ამბები უნდა მოგიყვეთ. სააგენტო Bloomberg-მა მსოფლიოს 25 უმდიდრესი ოჯახის რეიტინგი გამოაქვეყნა, რომლის შედგენისასაც Bloomberg Billionaires ინდექსი გამოიყენეს. თუმცა ამ რეიტინგში არ მოხვდნენ მილიარდერები პირველ თაობაში და იმ ქონების მფლობელები, რომლებსაც მხოლოდ ერთი მემკვიდრე ჰყავს მაგალითად. საერთო ჯამში 15 ივნისის მონაცემებით მსოფლიოს 25 უმდიდრესი ოჯახი $1 ტრილიონ ფლობს. რეიტინგში პირველ ადგილზე მოხვდა უოლტონების ოჯახი, რომელიც ფლობს უმსხვილეს მაღაზიათა ქსელს Walmart-ს. ამ ოჯახის ქონება შეფასებულია $151 მილიარდ. ერთი ოჯახის, თუმცა რა თქმა უნდა, ოჯახი, აი Forbes-ის რეიტინგს თუ გაიხსნებთ, მიხვდებით, რომ პირველ ადგილზე ვერ იქნება, იმიტომ რომ რამდენიმე ადამიანზე ნაწილდება. შემდგომ პოზიციაზე არიან კორპორაცია Koch ინდუსტრიის დამფუძნებლის ფრედ კოხის შვილები, ჩარლზი და დევიდი. მათი ერთობლივი ქონება ჯამში არის $90 მილიარდი. მესამე ადგილს იკავებს ფრენკ მარსის მემკვიდრეების წარმომადგენლობა, რომლებიც გახლავთ კონცერნ მარსის დამფუძნებლები, მათი ქონება ჯამში არის 88 მილიარდად შეფასებული. რეიტინგის მეოთხე ადგილზეა რამდენიმე ოჯახი, რომლებიც მსოფლიოში უმსხვილეს ლუდის მწარმოებელ კომპანიას Bush InBev-ს ფლობენ, რომელთა საერთო ქონებაც არის $54 მილიარდი. ხუთეულს კი მოდის ჰერმესის დამფუძნებლების ოჯახი ასრულებს, მათი საერთო ქონება შეფასებულია $49 მილიარდ. ათეულში ასევე მოხვდნენ ვერტეიმერის ფრანგული ოჯახი, რომელთა კუთვნილებაშია შანელიც და შესაბამისად ჯამში აქვთ $45 მილიარდზე მეტი ქონება. ასევე Reliance ინდუსტრიის მფლობელი ინდური ოჯახი ამბანი, ჯამში მათ მფლობელობაშია თითქმის $53.5 მილიარდის ქონება. გერმანული კვანტების ოჯახი, რომლებიც მფლობენ BMW-ს, მათ დაახლოებით $53 მილიარდი აქვთ და ამერიკული კარგილის ოჯახი, კომპანია კარგილით $42 მილიარდ 300 მილიონი და გერმანული ბაუმბახებისა და ბიორინგერის ოჯახი, რომლებიც ფლობენ ფარმაცევტულ კომპანიას, შესაბამისად ბიორინგერს და აქვთ მათ $42 მილიარდ 200 მილიონი ქონება. ხო, ეხლა ცოტა შეიძლება ალბათ ვერ ავყვეთო, მაგრამ ოჯახურ ამბავში ავყვები, თუმცა რეიტინგში ვერ ხვდებიან, მაგრამ მათი ქონება და განთავსების ადგილები ყოველთვის ყურადღების ცენტრშია, ანა დამიდასტურებ. დიახ, რა თქმა უნდა, ბრიტანეთის სამეფო ოჯახზე ვსაუბრობ, აგერ კადრშია. BMG გასული კვირის მიწურულს წერდა კიდეც დოკუმენტზე, რომელიც ბრიტანეთის სამეფო ოჯახმა თავად გამოაქვეყნა და სადაც 2017 წლის ფინანსური მონაცემებია სრულად ასახული. CNN-ის ინფორმაციით ანგარიშებში გაწერილია დეტალურად ოჯახის შემოსავლებისა და ხარჯების სხვადასხვა ფართო კატეგორიები, სადაც ჩანს, რომ გასულ წელთან შედარებით პრინც უილიამის, ქეითისა და ჰარის ანგარიშებზე
ხარჯისა და დანაზოგების ნაწილში მნიშვნელოვანი ცვლილებებია. დოკუმენტის იმ ნაწილში, სადაც პრინც ჩარლზის ბიუჯეტია დაახლოებით 5 მილიონი ევროს ოდენობის ზრდა ფიქსირდება. ეს 6,600,000 დოლარია. და ეს არის 40%-იანი მატება. ბოლო წლების განმავლობაში პრინც ჩარლზისა და მისი მეუღლე კამილიას, ანუ საუბარია კორვოლის ჰერცოგინიაზე, ხარჯების კატეგორიაში 10%-იანი ზრდა უფიქსირდება. საზოგადოება დაინტერესებულია ასევე მეგან მარკლისა და პრინც ჰარის ქორწილის ხარჯები, თუმცა სამეფო ოჯახი ჯერჯერობით დეტალებზე ოფიციალურ დოკუმენტს არ აქვეყნებს, ხოლო რაც შეეხება დედოფლის შემოსავლებს, ამჟამად მისი ბიუჯეტი დაახლოებით 100 მილიონი დოლარია, ფუნტ სტერლინგებში ეს 76 მილიონ 100,000 ფუნტ სტერლინგს შეადგენს. ფოტოშორის გიორგი დედოფალი ელისაბედ მეორის კომპანიამ, რომელიც ბრიტანეთის ოფშორშია რეგისტრირებული, აქაც ოფშორები იჩენია თავს 32%-ით გაზარდა შემოსავლები და ჯამში ამ რიცხვმა მიაღწია 49 მილიონ დოლარს. გარდა ამისა, ინვესტორების მოგებამ, რომლებიც ინფრასტრუქტურული პორტფოლიოსაგან შედგებოდა, 20%-ით მოიმატა. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ კომპანიამ 2017 წელს მხოლოდ გადასახადების სახით 329 მილიონი ფუნტი გადაუხადა სახელმწიფოს. და ისევ ბლუმბერგის ინფორმაციით 2017 წელს კომპანია ყოველდღე აყენებდა ახალი ქარის ტურბინებს. დიდი ბრიტანეთის ქარის ტურბინებით, რომლებიც ოფშორშია რეგისტრირებული, მსოფლიოში ლიდერის პოზიციას იკავებენ. და დედოფალს როგორც ჩანს, კარგი ინვესტიცია აქ ამაში განხორციელებული. და კიდევ ერთი მართალი უმდიდრესი ოჯახების რეიტინგში ვერ მოხვდა, მაგრამ მსოფლიოში ყველაზე მდიდარი ადამიანის ჯეფ ბეზოსის კომპანია Amazon-ი ონლაინ ფარმაცევტულ კომპანიას PillPack ყიდულობს. ინფორმაციით, რომელიც აქაც ბლუმბერგმა გამოაქვეყნა, პროდუქცია ამერიკის 50 შტატის მიეწოდება. ბრენდი მომხმარებელს მედიკამენტებს წინასწარ გამზადებული დოზებით აწვდის, რაც მათი მიღების პროცესს ამარტივებს. PillPack-ში უკვე განხორციელდა ინვესტირება ორი მსხვილი სააფთიაქო ქსელის მხრიდან. კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი კი აღნიშნავს, რომ 2017 წლის შემოსავლებმა 100 მილიონ დოლარს გადააჭარბა. ყოველწლიურად ამერიკის შეერთებულ შტატებში 4 მილიარდზე მეტი მედიკამენტი იყიდება. 2015 წელს მაგალითად რეცეპტით გამოწერილ წამლებში დაახლოებით 300 მილიარდი დოლარია დახარჯული. არც ბეზოსი ურჩივის, როგორც აღმოჩნდა, ინვესტიციების სარფიანობას. ზვირდება Forbes-ის სიაში მოხვედრილთა სხვა კომპანიების აქციებიც და შესაბამისად ანა მისი მფლობელების კაპიტალიც ადეკვატურად იზრდება. აი ფოტოებისა და ვიდეორგოლების პუბლიკაციისთვის განკუთვნილი სუპერ პოპულარული Instagram-ის ღირებულება უკვე 100 მილიარდ დოლარს აჭარბებს. ამის შესახებ Bloomberg-იც კი წერს და ხაზს უსვამს, რომ საუბარია Facebook-ის კუთვნილი კომპანიის ღირებულებაზე, როგორც დამოუკიდებელ კომპანიაზე. შეგახსენებთ, Facebook-მა Instagram-ი 2012 წელს მილიარდ დოლარად შეიძინა. ბოლო 6 წლის განმავლობაში კი კომპანიის ღირებულება 6-ჯერ არის გაზრდილი. სოფლიოს გიგანტი კორპორაციების სიახლეებს არ გვაკლებენ და არც გვაწყენენ მათი სერვისებისა თუ პროდუქტების მომხმარებლებს, მაგრამ მოდი ახლა ჩვენს ადგილობრივ სამამულო წარმოებას და აქაურ ფინანსურ მაჩვენებლებსაც ჩავხედოთ. რამდენია საქართველოს საგარეო ვალი და ქვეყნის სახელმწიფო და კერძო სექტორის ვალის მოცულობა? მთავრობა სახელმწიფო უწყებებში პერსონალური ავტომობილების გამოყოფის პრაქტიკის შეცვლა გადახედვას გეგმავს. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური ორი თვით ორ ვერტმფრენს იქირავებს. ეხლა კი ნამდვილად დგება ანა ლაპიაშვილის კოლაჟის დრო, სწორედ ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეებს დაეთმობა ეხლა ჩვენი ყურადღება საქმიანი დილისას და რა თქმა უნდა ეპიცენტრში ჩვენი ინტერესისა ცხადია არის საქართველო. ანა, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის წარმატებული ეთერი. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის და რადგან როცა უნდა ჩავხედოთ რიცხვებს კონკრეტული ინდიკატორების მიხედვით და სულ რამდენიმე წამში საქსტატის მიერ გამოქვეყნებული მონაცემები განახლებული, რა თქმა უნდა, ბიზნეს სიახლეებში.
პირველ კვარტალში საგადასახდელო ბალანსის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტმა 428 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. შაშან ამავე პერიოდში GDP-ს 11.8%-ს უტოლდებოდა. ეროვნული ბანკის ინფორმაციით, მიმდინარე ანგარიშის უარყოფითი სალდოს ფორმირებაში მთავარი როლი ტრადიციულად საქონლით ვაჭრობას ეკისრება, რომლის უარყოფითი სალდოც 2018 წლის პირველ კვარტალში წლიურად 18.9%-ით გაიზარდა და 971 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, ანუ 2 მილიარდ 400 მილიონი ლარი. პირველ კვარტალში საქონლის ექსპორტი წლიურად 26.9%-ით, ხოლო იმპორტი 22.6%-ით გაიზარდა. მომსახურებით ვაჭრობის დადებითი ბალანსი ძირითადად ტურისტული შემოსავლების გამო ნაწილობრივ ანეიტრალებს საქონლით ვაჭრობის უარყოფით სალდოს. 2018 წლის პირველ კვარტალში კი მომსახურების ექსპორტი წლიურად არის 19.8%-ით, ხოლო იმპორტი 21.7%-ით გაზრდილი. მომსახურებით ვაჭრობიდან ყველაზე მაღალი დადებითი სალდო ტურისტული მომსახურება არის გამორჩეული, რომლის ექსპორტიც წლიურად არის 29.4%-ით გაზრდილი და პირველ კვარტალში თითქმის 551 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, ანუ დაახლოებით 1 მილიარდ 400 მილიონი ლარი. მიმდინარე ანგარიშის დეფიციტს ასევე ამცირებს მიმდინარე ტრანსფერები, რომლის კრედიტიც წლიურად არის 13.3%-ით გაზრდილი და 2018 წლის პირველ კვარტალში ჯამში 371.9 მილიონი დოლარი დააფიქსირა. ამავდროულად კერძო სექტორის ტრანსფერები გაზრდილი იყო, ხოლო სამთავრობო შემცირებული. წმინდა უცხოურმა პირდაპირმა ინვესტიციებმა, რომელიც მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის დაფინანსების ერთ-ერთ მნიშვნელოვან წყაროს წარმოადგენს, პირველ კვარტალში შეადგინა თითქმის 178 მილიონი დოლარი, რაც კვარტალური GDP-ს 4.8%-ია. პირველ კვარტალში ყველაზე მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიცია საფინანსო მშენებლობის და ტრანსპორტის სექტორებში განხორციელდა. საქართველოს მთლიანმა საგარეო ვალმა 31 მარტის მდგომარეობით კი 17.9 მილიარდი დოლარი შეადგინა, 42 მილიარდ 200 მილიონი ლარია ეს, რაც ბოლო 4 კვარტალის GDP-ს 111.9%-ს უტოლდება. ეროვნული ბანკის მონაცემებით 2018 წლის პირველ კვარტალში საქართველოს მთლიანი საგარეო ვალი 192 მილიონ 600.000 ამერიკული დოლარით არის გაზრდილი, სადაც საკურსო ცვლილებების გამო 238 მილიონ 300.000 დოლარით, ხოლო ოპერაციული ცვლილებების გამო ვალი 21 მილიონი ამერიკული დოლარით გაიზარდა. ამავდროულად ფასის და სხვა ცვლილებების გამო ვალი შესაბამისად 57 და 9.7 მილიონი დოლარით არის შემცირებული. ახლა დეტალურად რომ ჩავშალოთ, სახელმწიფო საგარეო ვალი არის 7.4 მილიარდი ამერიკული დოლარი, რაც GDP-ს 47.3%-ია, რომლიდანაც სამთავრობო სექტორის ვალი შეადგენს 5 მილიარდ 400 მილიონ დოლარს. ეროვნული ბანკის ვალდებულებები არის 297.7 მილიონი დოლარი, ხოლო სახელმწიფო საწარმოების ობლიგაციები და სესხები შესაბამისად 424.9 მილიონი დოლარი და 892.2 მილიონი დოლარი შეადგინა ამავე მოცულობა. საბანკო სექტორის საგარეო ვალმა კი 3 მილიარდ 800 მილიონი დოლარი დააფიქსირა, სხვა სექტორების საგარეო ვალი 5 მილიარდ 400 მილიონი დოლარია და კომპანიათა შორისი ვალი 2 მილიარდ 600 მილიონ დოლარს უტოლდება. მთლიანი საგარეო ვალის 90.9% დენომინირებულია უცხოური ვალუტით. წმინდა საგარეო ვალმა, როგორც გითხარით, 2018 წლის 31 მარტის მდგომარეობით 10 მილიარდ 600 ამერიკული დოლარი დააფიქსირა, რაც ბოლო კვარტლის GDP-ს 67.4%-ია. აქედან სახელმწიფო სექტორის წმინდა საგარეო ვალი 4 მილიარდ 900-ს უტოლდება თითქმის, რაც ჯამში მუშიპოს 27.8%-ია. და კიდევ ერთი მაისში მსხვილ საწარმოთა ბრუნვის ზრდა დაჩქარდა. საქსტატის ინფორმაციით დღეს გადამხდელთა საწარმოთა ბრუნვა 6 მილიარდ 79 მილიონი ლარი შეადგინა. წლიურ ჭრილში კი ეს არის 17.9%-ით ზრდა, რაც წლის მაქსიმუმია. ამავე პერიოდში ახლად რეგისტრირებულ საწარმოთა რაოდენობა 1%-ით, ანუ 4689 ერთეულამდე გაიზარდა.
28 ივნისის მონაცემებით საქართველოდან 1608.6 ტონა ატამია ექსპორტირებული, რაც ჯამში 22-ჯერ აღემატება წინა წლის ანალოგიურ პერიოდს. აქვე უნდა აღვნიშნოს, რომ ექსპორტირებული ატმის საერთო ღირებულება ისევ 28 ივნისის მდგომარეობით არის $85,000-ზე ოდნავ მეტი. ატმის საბითუმო ფასი კი 50-დან 70 თეთრამდე მერყეობს. ატმის ექსპორტი ძირითადად რუსეთის ფედერაციაში წილობრივად 61%-მდე, აზერბაიჯანის რესპუბლიკაში 24.3%, სომხეთის რესპუბლიკაში კი თითქმის 14% იყიდება. ასევე ყაზახეთისა და კატარის ბაზრებზეა ატმის ექსპორტი განხორციელებული. ატმის მოსავლის აღების, ჩაბარების და რეალიზაციის ორგანიზებულად ჩატარების მიზნით კი გურჯაანში სოფლის მეურნეობის სამინისტროს რუსეთის ეროვნული სააგენტოს ოფისში საორგანიზაციო შტაბი ფუნქციონირებს და სწორედ ისინი აახლებენ მონაცემებს ატმის რთველთან დაკავშირებით. მთავრობა სახელმწიფო უწყებებში პერსონალური ავტომობილების გამოყოფის პრაქტიკის შეცვლას გეგმავს. ის, რაც ხდება ზოგიერთ სახელმწიფო სტრუქტურაში ავტოპარკთან დაკავშირებული კატეგორიულად მიუღებელია, ამბობს პრემიერი ბახტაძე და ავტოპარკთან დაკავშირებით ახალი კონცეფციის წარდგენასაც აანონსებს. მთავრობის შემდგომ სხდომაზე აუცილებლად წარვადგენ ახალ ინიციატივას, რომელიც არა მხოლოდ ჯიპებს, არამედ ზოგადად ავტოპარკს, განსაკუთრებით ეგრეთ წოდებულ პერსონალურ მანქანებს შეეხება. ბუნებრივია ის სიტუაცია, რომელიც ამ მხრივ ზოგიერთ სახელმწიფო ორგანიზაციაშია, არის სრულად მიუღებელი, ვიტყოდი კატეგორიულად მიუღებელიც კი აღნიშნავს მთავრობის ხელმძღვანელი. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური ორ თვითმფრინავს იქირავებს. BMG საგანგებო სიტუაციების სამსახურში განუმარტებს, რომ ორი მულტიფუნქციური ვერტმფრენის ქირავებაზე მოლაპარაკებები ბელორუსულ და ყაზახურ კომპანიებთან მიმდინარეობს და არჩევანი სავარაუდოდ მაინც ბელორუსულზე გაკეთდება. 1 ივნისიდან უკვე საქართველოს განკარგულებაში და მუდმივ ზატყობთანში იქნება ორი ვერტმფრენი, მათ აქტიურად გამოიყენებენ როგორც ტურისტული მიზნებისათვის, ისე სახანძრო, სამაშველო თუ სამედიცინო სასწრაფო დანიშნულებისამებრ. გარემოს დაცვის სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, ბოლო 5 წელიწადში 170 ახალი საწარმოა დაფინანსებული. BMG-სთან ლევან დავითაშვილის უწყებაში ამბობენ, რომ 2013 წლიდან საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროექტების მართვის სააგენტო ახალი საწარმოების შექმნის მიზნით სხვადასხვა პროექტებს ახორციელებს, რომლის ფარგლებში შეღავათიანი სესხები გაიცემა როგორც ახალი საწარმოების შექმნისთვის, ასევე უკვე არსებულის გაფართოებისათვის. და მათივე ინფორმაციით ამ ეტაპზე პროექტის ფარგლებში დაფინანსებულია 845-ზე მეტი მოქმედი და 170 ახალი საწარმოო. ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში კი ხარაგაულის მუნიციპალიტეტში ახალი საკალმახე მეურნეობა ამოქმედა. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, ლომის მთა საკალმახე მეურნეობაში წლიურად 30 ტონა თევზს აწარმოებენ და წარმოებული პროდუქციის რეალიზაცია ადგილობრივ ბაზარზე ხდება. საწარმო პროექტის შეღავათიანი აგროკრედიტის ბენეფიციარი არის და საწარმოში ჯამურად $250,000 ინვესტიცია განხორციელდა, საიდანაც $135,000 იყო შეღავათიანი აგროკრედიტის ნაწილი, ხოლო $115,000 კი თავად ბენეფიციარის საკუთრება გახდათ. ახლა კი დროა ის, რომ უკვე სავალუტო მიმოხილვას გადავხედოთ. პარასკევს ლარმა შეინარჩუნა დოლართან მიმართებაში 2 ლარის და 45 თეთრიანი ზღვარი, თუმცა გამყარების ტენდენცია სახეზეა და დიდი ალბათობით 2.53 და 2.54 იქნება ორშაბათის ვაჭრობისას დაველოდოთ. გამყარდა ევრო 2 ლარი და 85 თეთრია, ლირა კვლავ 41 თეთრი ღირს და ფუნტ სტერლინგი 3 ლარი და 22 თეთრი. ტრადიციად ქცეული ჩვენი ინტერესი და აც უკვე რუბრიკად ჩამოყალიბებული რა გარიგებები დაიდო ბოლო 1 კვირის განმავლობაში საქართველოს საფონდო ბირჟაზე, რა სიახლეებია ზოგადად ქართულ სააქციო საზოგადოებებში, ამას უკვე ასევე ტრადიციულად ლევან თაღიაშვილი გაგვაცნობს. ლევან, დილამშვიდობის და გისმენთ ყურადღებით. დილამშვიდობის 1 კვირის განმავლობაში სამწუხაროდ სავაჭრო სესიების დროს მხოლოდ ერთი გარიგება დაიდო, რომელშიც სააქციო საზოგადოება ლიბერტი ბანკი იღებდა მონაწილეობას. მან 7651 აქცია გაყიდა, თითო თითქმის 4 თეთრად, ამიტომ ჯამურმა ღირებულებამ 298 ლარი შეადგინა.
არასაბიჯო გარიგებებისას კი სააქციო საზოგადოება მაცნემ 592 აქცია გაასხვისა, თითო 4 ლარად, ამიტომაც ჯამში მის მიერ მიღებული თანხა 2368 ლარი იყო. დიდხნიანი შესვენების შემდეგ დაფიქსირდა გარიგება დოლარში, რომელიც შეპესეს საქართველოს სალიზინგო კომპანიამ განახორციელა, გაყიდა 240 აქცია, თითო 1022 დოლარად, ამიტომ ჯამური ღირებულება შედარებით სოლიდური 257.000 დოლარზე მეტი იყო. ამის გარდა მოხდა ერთი სასიამოვნო სიახლე შავი ზღვის ვაჭრობისა და განვითარების ბანკმა 27 ივნის დამატებით 50 მილიონი ლარის ობლიგაცია განათავსა A კატეგორიის ლისტინგში. დღეიდან მასულ 390 ობლიგაცია იქნება დალისტული საქართველოს საფონდო ბირჟაზე. დასასრულს გეტყვით, რომ გამოქვეყნდა ახალი მონაცემები, სამწუხაროდ ბირჟის საბაზრო კაპიტალიზაცია 39 მილიონი ლარით შემცირდა და 2 მილიარდ 440 მილიონს შეადგენს. ბირჟის ინდექსი JSX კი 122 პუნქტია. მადლობა ლევანს დეტალური ინფორმაციისთვის. BMG-ს ვებზე სულ რამდენიმე წუთში ნახავთ, როგორც საერთო ინფორმაციას და ანალიტიკას, რაც ლევან თაღიაშვილმა წარმოგვიდგინა, ასევე ცალ-ცალკე ჩაშლილ ამ ინფორმაციებს, რომელიც ნამდვილად ყურადღების ღირსია. ამინდის პროგნოზზე გადავიდეთ. ნახოთ ერთი, როგორ დაგვრჩება 2 ივლის საქართველოში, არის თუ არა შემორჩენილი ოაზისურად გრილი ადგილები საქართველოში. მანამდე არ გეტკინოთ არაფერი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. სიგრილის რა გითხრათ, 4 ქალაქში დღეს 40 გრადუსი იქნება და ყველაზე დაბალი ტემპერატურული მაჩვენებელი, რომელსაც რამდენიმე წამში კონკრეტულად ქალაქების მიხედვით გეტყვით, 29 გრადუსი იქნება. მოკლედ, გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი დასავლეთ საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი გრილი და ნოტიო ჰაერის მასების მცირე ნაწილით. აღმოსავლეთ საქართველოში კი სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასებით და შესაბამისად მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოს მთიან და მაღალმთიან რაიონებში ზოგან შესაძლოა იყოს მცირე და ხანმოკლე წვიმაც, ელჭექით. აღმოსავლეთ საქართველოში კი ცხელი და უნალექო ამინდი იქნება. საქართველოში იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. და აი მივყვეთ ქალაქების მიხედვით. სოხუმში 30 გრადუსი იქნება, ბათუმში 29, ქობულეთში 30, ფოთში 32, ქუთაისში 33, ზუგდიდში ისევ 33, ოზურგეთში 34 და ონში შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით, მაგრამ 35 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში. გორში 40 გრადუსია მოსალოდნელი, ცხინვალში 39 და მარნეულში 40. რუსთავშიც 40 გრადუს ველოდებით და ახალციხეში 36. ბურჯომში 36 გრადუსი იქნება, ბაკურიანში 29, ახალქალაქშიც 29, სტეფანწმინდაში 30, თელავში 36 და თბილისს რაც შეეხება, მცირე მოღრუბლობა იქნება, ოღონდ უნალექოთ. ჩრდილო-დასავლეთის ქარიც იქროლებს, მაგრამ ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში დღეს 40 გრადუსია მოსალოდნელი. ამაზე ხო იცი რა ვიდეო მახსენდება ეგრევე ბესო. ვაიმე, აიგა. ცხელა მეგობრებო, ცხელა და ზაფხულში არც უნდა გვიკვირდეს, ხო? ისტორიული მიმოხილვით დავიწყებ და სანამ რეკლამაზე გავალთ, სისხლისგან შეწუხებული ჩვენი წინაპრების მიგნებებსა თუ გამოგონებებს გაგაცნობთ, რომელსაც თან საკითხავის სერიით გამოცემული ძველი ქართული რეკლამების კრებულმა მოუყარა თავი. დიდი მადლობა მის შემქმნელებს. 2018-ში სიცხისგან შეწუხებულები რამდენად გაიზიარებთ, არ ვიცი, მაგრამ აი აგერ ბატონო, ახალი ტანსაცმელი თბილისელთათვის ზაფხულში სასიარულოდ. ესეც გასაგრილებელი მანქანა უпростоრად თბილისელთათვის. ესე პირდაპირ იმაშება, ხო. 1902 წელს ყოფილა გრილი ზაფხული და ესეც ახალი გასაგრილებელი ეტალი იყო სიცხისა და მტვრისგან შეწუხებული თბილისელებისათვის და 1986 წელს კიდევ უფრო შორს წავიდა ხალხი სიცხეების გამო და გასაგრილებლად მტკვარში და ცივწყალში ბანაობას ეტანებოდა და როგორც ჩანს ვინც სურვა იცოდა ღრმათად შედიოდა თურმე წყალში, მაგრამ ახლა 2018-ში სურის მცოდნეთათვის ეგ ამბავი მე მგონი ვერ გამოდგება, მაინდა-მაინც კარგ პრაქტიკად გაგრილებისათვის. ადგილობრივ თვითმმართველობასაც უჩიოდნენ მაშინ, როგორც დღესაც მარტო გოლოვინის გამზირს რატომ აგრილებთო? სხვასაც მიადექითო. დღევანდელი რუსთაველის გამზირის გარდა სხვა ქუჩებიც მოწყეთ გასაგრილებლად, თუ ესე აქტიურად ითხოვდა იმ პერიოდის მედია.
ადგილობრივი ხელისუფლებისგან. ამ სიცხესაც გაუძლებთ და დილასაც საქმიანად დავიწყებთ ერთად. სულ ცოტა ხანით რეკლამის დრო არის TV პირველზე და მალე უკვე გიბრუნდებით ჩვენს სტუმრებთან ერთად. ორივლის დილას საქმიანად იწყებენ ამირან სამხარაძე, არჩილ სულუხია, დიანა ველინგურსკაია, გიორგი დიდიძე, თემურ მურღულია, იმედა დვალიძე. ელენე ჩომახიძის სტუმარი ანა დოლიძე იქნება. ტრადიციულად გვერდდება ემილ ავდალიანი ქართული ბიზნესის ისტორიების მიმოხილვით. დილა საქმიანია TV პირველზე. ქართული ახალგაზრდები ამერიკის შეერთებულ შტატებში Microsoft Office-ის და Adobe-ის პროგრამების ჩემპიონატზე მიემგზავრებიან, სადაც ისინი მსოფლიოში საუკეთესო მაჩვენებლების მქონე სპეციალისტებს შეეჯიბრებიან დიზაინის პროგრამების ცოდნასა და გამოყენებაში. ეს პირველი შემთხვევა, როდესაც ქართველები იღებენ ამ ღონისძიებაში მონაწილეობას და გამარჯვებისა და პრიზის მოპოვების გარდა მომავალში იძლევათ ასევე შანსი, რომ წარმატებითაც დასაქმდნენ. ღონისძიების დეტალებზე და თავად მონაწილეებზე მარიამ ადამი უფრო ცლად და საინტერესო სტუმრებთან ერთად ისაუბრებს. მარიამ, მოგესალმებით და მიესალმებით შესწორებს. ქართველი ახალგაზრდები, როგორც ახსენებს, მსოფლიო ჩემპიონატის ტიტულისთვის იბრძოლებენ ამერიკაში. აღსანიშნავია, რომ ეს ჩემპიონატი მნიშვნელოვანი მოვლენაა დამსაქმებელთათვისაც, რადგან წელიწადში ერთხელ მსოფლიოში საუკეთესო ცოდნისა და უნარების მქონე ადამიანები იკრიბებიან ამერიკის შეერთებულ შტატებში. კონკურსი კი მათ შორის საუკეთესოს გამოავლენის შესაბამისად ქართველი ახალგაზრდებისათვის ეს არის შანსი არა მარტო გამოსცადონ საკუთარი თავი, არამედ წარსდგნენ საერთაშორისო დამსაქმებლობის წინაშეც. გარდა ამისა, კონკურსი ქართულ მონაწილეებს საშუალებას მისცემს ფართო აუდიტორიას. ჩვენი ქვეყანაც გააცნონ, თუმცა სანამ ამ ახალგაზრდები ამერიკაში გამგზავრებიან, მანამდე დეტალებზე ჩვენთან საქმიანი დილის ეთერში ორგანიზატორები და პროექტის საქართველოში შემომტანები ამირან სამხარაძე, სერტი ჯორჯიას დამფუძნებელი და დირექტორი და ასევე არჩილ სულუხია, ოფის აკადემიის დამფუძნებელი და დირექტორი. ისაუბრებენ დეტალებზე დილომშვიდობისა. მადლობა, რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. უფრო კონკრეტულად რომ ვისაუბროთ და გავიცნოთ მაყურებელს, რას გულისხმობს ამერიკაში ეს კონკურსი, სადაც ქართველი ახალგაზრდები მიემგზავრებიან? მოგესალმებით. პირველ რიგში ორი სიტყვით მოგახსენეთ ჩვენი კომპანიის შესახებ. ჩვენ გახლავართ სერტი ჯორჯია, რომელიც არის პარტნიორი ორგანიზაცია სერტიპორტის. სერტიპორტი გახლავთ მსოფლიო ორგანიზაცია, რომელიც თანამშრომლობს Microsoft და Adobe-ის კომპანიებთან. შესაბამისად, რას გულისხმობს ეს თანამშრომლობა? აწვდის მოსახლეობას და მსოფლიო ბაზარზე თავის პროდუქტებს შესაბამისად პრაქტიკული ტესტებისა და საგამოცდო ვაუჩერების სახით. საგამოცდო ვაუჩერებს ყიდულობს პარტნიორი ორგანიზაციები, როგორც ჩვენ, ასევე სხვა ქვეყნების პარტნიორები, ამის შემდეგ როგორც ვიხილ, წლებია უკვე თანამშრომლობთ ამ ორგანიზაციასთან, თუმცა კონკურსზე უკვე არა, წლები არ არის. ჩვენ ახალ დავიწყეთ, სადღაც გასული წლის ნოემბერში დავიწყეთ თანამშრომლობა და დღეს ვართ საქართველოში პირველად ხდება ესეთი რაღაც, ამიერკავკასიაში პირველები ვართ და აქედან გამომდინარე საზოგადოებამ ნაკლებად იცის და ნაკლებად იცნობს. და რასაც ვამბობ იმას დავასრულებ, ანუ ჩვენი ვაწვდით ადგილობრივ ბაზარზე ტრენინგ ცენტრებს ამ პროდუქტს და შესაბამისად ტრენინგ ცენტრებთან ხდება გადამზადებაც აგრეთვე და იქვე გამოცდებით ჩაბარებაც. და ამის შემდეგ აისახება რეიტინგი და რეიტინგის ასახვის შემდეგ ყველაზე წარმატებულები, ასე ვთქვათ, და მაღალი რეიტინგის მქონე პიროვნებები გაემგზავრებიან წელიწადში ერთხელ ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც უკვე იქ სერტიპორტის დაგეგმილი საერთაშორისო ჩემპიონატი ტარდება. და დიდი ეს პირველად ხდება საქართველოში, ამიტომ მოდით ვთქვათ მაყურებელს, რას გულისხმობს კონკურსი? კონკურსი გულისხმობს კონკრეტულ პროგრამებში კომპიუტერულ უნარების კარგად დახვეწას და შესაბამისად საქმიანობაში გამოყენებას. ეს არის სიტყვაზე მაგალითისთვის Excel-ი, Word-ი, PowerPoint-ი, Photoshop-ი და ასე შემდეგ.
და ეს შეიძლება ნებისმიერი სფეროს წარმომადგენელმა თავისი კვალიფიკაციით ეს დამადასტურებლად და ცოდნით დამადასტურებლად მიბრძანდეს ჩვენთან არსებულ ანუ ჩვენთან თანამშრომლობენ ტრენინგ ცენტრები მივიდნენ და უშუალოდ იქვე შეუძლიათ პირდაპირ გამოცდა ჩააბარონ და თავისივე ანუ ნებისმიერ შეუძლია მიიღოს მონაწილეობა და დასტურონ და შეუძლიათ აგრეთვე მოემზადნონ ტრენერების მეთვალყურეობის ქვეშ გაიარონ კურსი დამთავრების შემდეგ ჩააბარონ გამოცდა და შემდეგ უკვე როგორც ჩააბარებენ იმის დამეხებით აისახება იმათი რეიტინგი ბაზაში და როგორ შეირჩა ეს ახალგაზრდები, ვინც მიემგზავრებიან? ჩვეულებრივად დარეგისტრირდნენ ჩვენ გვერდზე, ჩვენ გვაქვს საიტი, ვიყენებთ Facebook გვერდსაც, რეგისტრირდებიან, მოდიან, სწავლობენ და ამის შემდეგ უკვე დადიან გამოცდაზე. და რამდენი ახალგაზრდა შეირჩა, რა მოლოდინები გაქვთ, რამდენად არის შანსი, რომ გაიმარჯვონ ამ კონკურსზე და მიიღონ სერტიფიკატი? ჩვენთან ვინც შეირჩა, ანუ ჩვენი პარტნიორი ტესტირების ცენტრებიდან ეს მეშვეობით ხდება ეგ და ამაზე უკვე ბატონი არჩილი მოგახსენებთ. კი ბატონო. მოგესალმებით, მე ვარ ოფის აკადემიის დამფუძნებელი და დირექტორი, რომელიც არის ერთი ჯორჯიას პარტნიორი და საქართველოში ერთადერთი ავტორიზებული ცენტრი, რომელსაც შეუძლია გასცეს საერთაშორისო დონის სერტიფიკატი, რომელიც არის აღიარებული 159 ქვეყანაში. შესაბამისად აღნიშნული სერტიფიკატის უპირატესობა მდგომარეობს იმაში, რომ ნებისმიერ ქვეყანაში, სადაც არის სერტიპორტის წარმომადგენლობა, ავტომატურად ნიშნავს, რომ ცოდნა და უნარები არის ვალიდური. რამდენად არის შანსი, რომ ქართველი ახალგაზრდები ამერიკაში გაემგზავრებიან და დასაქმდნენ წამყვან კორპორაციებში, მაგალითად Google-ში, Apple-ში, ან წამყვან კორპორაციებში? იმ კონკურსანტებიდან, რომელიც ჩვენთან არის შერჩეული, არის საკმაოდ მაღალ ქულებზე და ჩვენ დიდი იმედებს ვამყარებთ. და რატომაც დარწმუნებულები ვართ წარმატებაში. აპირებთ თუ არა მსგავსი კონკურსებთან თანამშრომლობას უკვე მომავალშიც? ვაპირებთ, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ სამომავლოდ არ იქნება მარტო ერთი ტესტირების ცენტრი ჩვენი პარტნიორი და სხვა ტესტირების ცენტრებიც მიიღებენ მონაწილეობას ამ ასე ვთქვათ სოფლიო ჩემპიონატში და სოფლიო ბაზარზე თავისი ცოდნით დაადასტურებას მოინდომებენ და შესაბამისად რა თქმა უნდა უფრო ფართო მასშტაბზე იქნება ეხლა ვართ წელიც არ არის ჯერ ერთი წელიც არ არის რაც არსებობს უკვე ეს პარტნიორობა და ხელშეკრულება რაც დავდეთ და ნელ-ნელა გაიცნობენ რა თქმა უნდა და უფრო იმედი გვაქვს რომ უფრო მეტი ტესტირების ცენტრი თანამშრომლობს ჩვენთან და რა თქმა უნდა ეს იმათვისაც კარგი იქნება იმიტომ რომ ცოდნით დამადასტურებელი არის ერთ-ერთი სერტიფიკატი რომელსაც ჩვენთან არავინ არ აბარებს ვერ ჩაერევი ხელოვნურად ვერაფერს ვერ აკეთებ უბრალოდ რეგისტრირდები და კომპიუტერთან ზიხარ და ონლაინად აბარებ გამოცდას და ამის შემდეგ უკვე შენი დაინტერესებოდა კონკურენცია რამდენად არის ქართულ ბაზარზე, ანუ რამდენად სურთ ახალგაზრდებს რომ გაემგზავრონ ამ კონკურსზე? დაინტერესება არის, კი, უბრალოდ ეხლა დროის სიმცირის გამო ვერ მოასწრო და იმედი გვაქვს რომ 2019-დაც იქნება ჩემპიონატი და სექტემბრიდან დავიწყებთ ახალი შემართებით ვიქნებით და მომავალ წელს ალბათ უფრო დიდი კონკურენცია იქნება. ეხლა როგორც გვიჩვენებს რეგისტრაციები და ვეღარ მოასწრეთ იქ მოგეხსენებათ ახლა უნდა იქ საერთაშორისო ურთიერთობების დალაგება პროცედურებია გასავლელი უბრალოდ და ანუ ახლა ვერ მოასწრო მაგის გამო და დიდი იმედები გვაქვს რომ მომავალ წელს უფრო რას მიიღებს გამარჯვებული? ანუ რა უპირატესობებით შეუძლია ისარგებლოს უკვე ამერიკაში კონკურსზე გამარჯვებული? ამერიკაში უკვე გამარჯვებული პრიზი აქვს $7,000 პირველ ადგილზე გამსვლელი ეს არის იმათი მხრიდან ესეთი პორტი აფინანსებს ამას. პირველ ადგილზე გამსვლელს აქვს ესეთი ამ სოფლიო მასშტაბით კონკრეტულ პროგრამაში, არ გულისხმობ ყველა პროგრამაში. ანუ კონკრეტულ პროგრამაში ერთი ადამიანი თუ გაიმარჯვებს, პირველ ადგილზე $7,000 და მეორე ადგილს $5,000. $5,000. რაც შეეხება საქართველოში გამარჯვებულს, ამას სერტიპორტი უზრუნველყოფს თავისი ხარჯებით, ანუ სრულიად უფასოდ მიყავს. და ერთ-ერთი ძალიან კარგი შემოთავაზებაა ქართული ახალგაზრდებისთვის და რაც არის ჩემპიონატის შეზღუდვა, ეს არის 13-დან 22 წლამდე არის მხოლოდ. ამ ასაკის ახალგაზრდებს, სტუდენტებს, მოსწავლეებს აქვს შანსი წარადგინონ საკუთარი ქვეყანა მსოფლიო ჩემპიონატზე ამერიკაში.
კი ბატონო. წარმატებებს გისურვებთ თქვენს ახალგაზრდებსაც, რომელიც გაემგზავრებიან ამერიკის შეერთებულ შტატებში. მე მაყურებელ შევხსენებ, რომ ამირან სამხარაძე სერტი ჯორჯიას დამფუძნებელი და დირექტორი და არჩილ სხულუხია ოფის აკადემიის დამფუძნებელი იყვნენ პირდაპირ ეთერში და ჩვენ საუბრობდით კონკურსთან, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატარდება და ქართველი ახალგაზრდები გაემგზავრებიან. წარმატებები ახალგაზრდებს, წარმატებები მთელ გუნდს და მათ, ვინც ამ კონკურსში მიიღებს მონაწილეობას. საქმიანი დილის ეთერს კი მცირე სარეკლამო პაუზით შევაჩერებთ და სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. სოფლიო ბანკის წლიურ ანგარიშში საუბარია 2019 World Development Report, რომელიც სოფლიო ბანკის მთავარი ყოველწლიური ანგარიშია და სოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანას ეხება. უმაღლესი განათლების შესახებ თავი საქართველოში იწყება, უბრალოდ თბილისის თავისუფალ უნივერსიტეტზე საუბრით, როგორც წარმატებულ მაგალითზე. 2007 წელს დაარსებული თავისუფალი უნივერსიტეტი ყოველ წელს ასობით წამყვან აბიტურიენტს იზიდავს და ახერხებს, რომ 90% მისი კურსდამთავრებულებისა დასაქმებულები იყვნენ. ეხლა ორი რამ მაინტერესებს მე პირადად ის, რაც გითხარით, ეს იყო ნამდვილად ამონარიდი იყო მსოფლიო ბანკის დასკვნიდან და კვლევიდან. აი რა სიტყოდა ამ დასკვნაზე, როცა ერთ-ერთი მთავარი ეკონომიკური ინსტიტუტის, ფინანსური ინსტიტუტის კვლევის დოკუმენტი იწყება მის მიერ დაარსებული უნივერსიტეტის მოხსენიებით, როგორც წარმატებული მაგალითის და ძალიან მაინტერესებს ამაზე კახა ბენდუკის აზრი. და ნეტა ისევ თუ შეუკურთხებდა მსოფლიო ბანკს თავისი რეკომენდაციებით, ან კიდევ ხო, აი რა ხასიათზე იქნებიან ის ადამიანები, რომლებიც მის სიცოცხლეშივე სრულიად ბრიყულ პოლიტიკურ დავალებას ასრულებდნენ და ცდილობდნენ საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული და საუკეთესო უნივერსიტეტის, ნუ მინიმუმ საქმიანი რეპუტაციის შელახვას ავტორიზაციის შესაძლო ჩამართვების მოტივით. ცხადია, საქმიანი რეპუტაცია ღიმილნარევი მიზეზია იმის ფონზე, რომ ამის მიზეზი თავად ბენდუკიძე იყო და ყველაფერი ის მთამდევი, რაც არაერთხელ აღურნიშნავს პრესკონფერენციებზე საქართველოს პრემიერ-მინისტრებს, ანუ ბახტაძის წინამორბედებს, სხვათა შორის ყველას. გიორგი კვირიკაშვილის გარდა. კარგი, მოდი გადავიდეთ სხვა მიმდინარე ამბებზე. ჯანდაცვის სამინისტრო პოლიფარმაციის პრევენციის მექანიზმს ინერგავს. წყნეთი ბეთანიის საავტომობილო გზა ოფიციალურად გაიხსნა. გაზის ტრანსპორტირების კომპანია 1,600,000 ლარის ღირებულების მძიმე ტექნიკას ყიდულობს. დღეს ნამდვილად დიდი დღე მაქვს. უკვე ორჯერ მერგო პატევი წარმოადგინა ანა ლაპიაშვილი. და ორჯერვე თქვენთვის სუპერ საინტერესო ინფორმაციების კოლაჟზე ბიზნესსა და ეკონომიკაზე. ანა, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის ჩვენ საქმიან მაყურებელს და დავიწყეთ. ნუ ეს მე იმეს დავეტოვებ, რომ იმის დასაწყისს რომ პირობას შეასრულებ და ამთან დაკავშირებით ჩემი ხიდები. კარგი დასაწყისი იყო კვირის, აი რაც შეეხება ბიზნეს სიახლეებს. ჯანდაცვის სამინისტრო პოლიფარმაციის პრევენციის მექანიზმს ნერგავს. ახალი ინსტრუმენტი კი პაციენტს მისი კლინიკური მდგომარეობისათვის მიზნობრივზე მეტი პრეპარატის მიღებისაგან დაიცავს. პაციენტი სპეციალური პლატფორმის საშუალებით სამუშაო ჯგუფთან ონლაინ რეჟიმში გადაამოწმებს, ჭარბია თუ არა ექიმის მიერ მისთვის გამოწერილი მედიკამენტები. დანიშნულების კორექტირების საჭიროების შესახებ კი პასუხს 3 დღის განმავლობაში მიიღებს. რის შემდეგაც ექიმს პაციენტისათვის დანიშნულების მართებულობის განმარტება მოუხდება. არადამაჯერებელი არგუმენტაციის შემთხვევაში პაციენტი დანიშნულებას განმეორებით ატვირთავს, ხოლო კომისია უკვე მკურნალი ექიმისაგან გამოითხოვს ინფორმაციას, რატომ არ დაკორექტირდა დანიშნულება. არასათანადოდ არგუმენტირების შემთხვევაში კი ექიმი კომისიის წინაშე წარდგება, განმარტავენ ჯანდაცვის სამინისტროში. ახალი ინსტრუმენტი პაციენტს ექიმის მიერ გაცემული დანიშნულების მიზნობრიობის გაკონტროლების საშუალებას უკვე 1 ივლისიდან აძლევს. ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში მცხოვრები ეკომიგრანტი ოჯახებისათვის მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლი აშენდება 3,300,000 ლარის ღირებულების პროექტზე ტენდერი ხელვაჩაურის მერიამ გამოაცხადა. ღირებულება მოიცავს როგორც საპროექტო სახარჯთაღრიცხვა დოკუმენტაციის მომზადებას, ასევე სამშენებლო სამუშაოების შესყიდვასაც. 7 სართულიანი საცხოვრებელი სახლი სოფელ ორთაბათუბანში უნდა აშენდეს, რომელიც 39 ბინაზე იქნება გათვლილი. პროექტის მიხედვით ეკომიგრანტებს ბინები კეთილმოწყობილი უნდა ჩაბარდეთ.
ევროპის საერნაოსნო უსაფრთხოების ორგანიზაციამ 2017 წლის შეფერხებული ფრენების კვლევის და მონიტორინგის შედეგები გამოაქვეყნა, რომლის თანახმადაც ევროკონტროლის წევრ ქვეყნებში გასული წლის მონაცემებით ფრენების შეყონების საერთო ჯამმა თითო შესრულებულ ფრენაზე შეადგინა 16 წუთი და 89 წამი. ასევე გასული 1 წლის მონაცემებით ფრენების შეყონებამ თითო ფრენაზე წარმოადგინა 6 წამი. აღსანიშნავია, რომ ევროკონტროლის კვლევაში საქართველოს საჰაერო სივრცეში და საქართველოს აეროპორტების ფრენა-დაფრენის ზონებში საქაერო ნავიგაციის მიზეზით შეფერხებული ფრენების მაჩვენებელი არის 0%-ის ტოლი. შეფერხებული ფრენების მონიტორინგი და ანალიზი კი კიდევ უფრო მეტ მნიშვნელობას იძენს ევროპაში ფრენების უპრეცედენტო ზრდის ტენდენციის პირობებში, რადგან საჰაერო ნაკადების ზრდა პირდაპირ კავშირშია შეფერხებული ფრენების რაოდენობის ზრდასთან. ფრენების რაოდენობა რეკორდულ მაჩვენებელს აღწევს ჩვენს ქვეყანაშიც. ამ გამოწვევის საპასუხოდ საქაერო ნავიგაციამ არაერთი პროექტი განახორციელა, მათ შორის საჰაერო მიმოსვლის უსაფრთხო თანმიმდევრული და დროული მართვის უზრუნველსაყოფად. წყნეთი ბეთანის საავტომობილო გზა კი ოფიციალურად გაიხსნა გახსნას. ინფრასტრუქტურის მინისტრი მაია ცქიტიშვილი და თბილისის მერი ესწრებოდნენ. გზის სარეაბილიტაციო სამუშაოები სულ რამდენიმე დღის წინ დასრულდა. ინფრასტრუქტურის სამინისტროში კი განმარტავენ, რომ პროექტის დასრულების შემდეგ მოსახლეობამ გზავრობას უპრობლემოდ და კომფორტულად შეძლებს. გზის რეაბილიტაცია 2 ეტაპად დაიყო: წყნეთი სამადლოსა და წყნეთი ახალდაბის გზის რეაბილიტაცია და წყნეთის ბოლოდან მეწყერის ზონამდე და მეწყერის ზონიდან კოჯორის სამადლოს გზის კვეთამდე. ევროპის საინვესტიციო ბანკის დაფინანსებით მოხდა გზის მშენებლობა, ჯამურად 30 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა. ამ ეტაპზე კი ეს გზა კომფორტული და საიმედოა, განმარტავენ ინფრასტრუქტურის უწყებაში. რამდენიმე სოფლის მოსახლეობას, რომელიც მანამდე თბილისში და წყნეთში ჩამოსვლას მარტივად ვერ ახერხებდნენ, ახლა უკვე კოჯრის გზის გამოყენებით მოახერხებენ, ამბობს მაია ცქიტიშვილი მედიასთან თემაზე კომენტირებისას. თბილისის მერმა კი თავის მხრივ გახსნაზე აღნიშნა, რომ გზაზე დამონტაჟდა სპეციალური მოწყობილობაც, რომელიც უსაფრთხოების გარანტიას იძლევა. საქართველოს გაზის ტრანსპორტირების კორპორაცია 1,600,000 ლარის ღირებულების მძიმე ტექნიკას ყიდულობს. ტენდერი კომპანიამ 6 ლოტად სხვადასხვა სახეობის ტექნიკაზე გამოაცხადა. შესყიდვის ფარგლებში დაგეგმილია მაღალი გამოვლობის მილმზიდის ბორტიანი მანქანის თვითმცლელის, ასევე მუხლუხოებიანი და ბრობლებიანი ექსკავატორების შეძენა. სავალდებულო მოთხოვნაა, რომ ყველა ავტომანქანა 2018 წელს იყოს გამოშვებული. წინადადებების მიღება კი ყველა ლოტზე 6 ივლისს დასრულდება. სურაბ ღვალაძის მარანი ღვინის წარმოების ზრდას აანონსებს. საოჯახო მარანი, რომელსაც ღვინის წარმოების 100 წლიანი ისტორია აქვს, თაობიდან თაობას გადაეცემა და ორი დასახელების იმერულ ღვინოს ციცქას და ციცქა-ცოლიკაურს ამზადებენ ამ დროისათვის. ღვინო ნატურალურია და ტრადიციული იმერული წესით ქვევში ყენდება. მარანის დამფუძნებელი BMG-სთან ამბობს, რომ მარანს რესტავრაცია რამდენჯერმე გაუკეთეს, ღვინოს კი ბოთლირებული სახით 2011 წლიდან ამზადებენ. მას შემდეგ, რაც ღვინის კლუბის მიერ გამართულ გამოფენაში მონაწილეობა მიიღეს. ღვალაძის მარანი ბაღდათის რაიონის სოფელ ოფჩაში მდებარეობს. მარანში წელიწადში საშუალოდ 2000 ბოთლ ღვინოს ამზადებენ, თუმცა წელს რაოდენობას 3000-მდე გაზრდიან. კომპანია გემოვანი მომავალი წლიდან ბაზარზე რამდენიმე სახეობის ქართული ტრადიციული ნაწარმით იქნება წარმოდგენილი. კომპანია ნატურალური რძის, თხის ყველის და ღორის ხორცპროდუქტების წარმოებას აანონსებს. კომპანიის დამფუძნებელი ოთარ ნაჭყეპია განმარტავს, რომ საქართველოს სხვადასხვა რეგიონში რამდენიმე საწარმოს გააკეთებენ, სადაც ეს პროდუქტები დამზადდება. ის ასევე აღნიშნავს, რომ რძის საწარმო წალკაში განთავსდება, სადაც ნატურალურ ბალახზე და სუფთა გარემოში გაზრდილი ძროხებისაგან მიიღებენ რძეს და სარეალიზაციოდ სასაქონლო სახესაც მისცემენ. გურიაში სოფელ შემოქმედში კი ყველის საწარმო აშენდება, სადაც ქართული ტრადიციული წესით თხის ყველს დაამზადებენ. კახეთში კახური ჯიშის ღორს გაზრდიან და ღორის ხორცის აპოხტს დაამზადებენ, რაც ხორცის გამოშრობით მიიღება. სამივე პროდუქტი კი ბაზარზე 2019 წლის დასაწყისში გემოვანის ნიშნით გამოჩნდება და სხვადასხვა ბრენდით იქნება წარმოდგენილი. კომპანია ჩირჩხელა ტურისტებს საქართველოს მასშტაბით ტურებს შესთავაზებს. ეს უკვე ჩირჩხელას დამფუძნებელმა გითხრა. გურის ალუქვაძე აღნიშნავს, რომ ამ ეტაპზე კომპანიას ჩირის მიმართულება კვლავ ათვისებული აქვს, თუმცა ჩირჩხელას ორი ახალი მიმართულება ემატება, რომელიც ტურიზმს დაუკავშირდა. ერთ-ერთი კაფე მაღაზია, სადაც მისულ სტუმრებს საქართველოს ტრადიციული კერძების დაგემოვნების შესაძლებლობა იქნება და როგორც თავად ამბობს, ტურიზმის მიმართულება ტურისტებისათვის სხვადასხვა ტურების დაგეგმვასაც გულისხმობს, რაც მთელ საქართველოს მოიცავს. რაც შეეხება
ექსპორტს. ამ ეტაპზე სატესტო რეჟიმში ჩირი გადაგზავნილია ევროპის რამდენიმე ქვეყანაში, ლიეტუვაში, ესტონეთსა და უკრაინაში. აი კონკას ბრენდის ქვეშ კი ამერიკულ ბაზარზე ქართული ჩურჩხელა, ტყლაპი და ყველი უნდა გამოჩნდეს. კონკას დამფუძნებელი ერეკლე ხაზიური ამბობს, რომ ქართული პროდუქტი ამერიკაში ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს და მოთხოვნა შესაბამისად მზარდია. ტყლაპის და ჩურჩხელის ფასი 2-3 დოლარია, რაც შეეხება ყველს, 3 სახეობით ვართ წარმოდგენილი: სულგუნი, ქართული ბრინზა და გუდის ყველი. კონკას პროდუქციის შეძენა კი ყველა შტატშია შესაძლებელი. როგორც ირაკლი ხაზიური ამერიკელი ინჟინერ-მეტ ბალდასონთან ერთად აღნიშნავს, 2015 წლიდან ქართულ-ამერიკულ პროექტ კონკა ვაინ კლუბს ახორციელებს, სადაც ქართველებიც აქტიურად იღებენ მონაწილეობას. კლუბში კი ღვინო ამერიკული ყურძნით ქართული წესების მაქსიმალური გამოყენებით და ქვევრის გარეშე მზადდება. მთლიანობაში დაახლოებით 7 სახეობის ყურძენი იწურება. ესენი არის მისკატი, კაბერნე, შაბლი, მერლო, ბარბერა და ასე შემდეგ. ღვინის ფასები კი ჯიშობრივი კლასიფიკაციით და ტექნოლოგიური ნიშნით დგინდება და ბოთლის ღირებულება 16-დან 30 დოლარამდე მერყეობს. საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტოს საწარმოოში საქართველოს დირექტორმა კი საინვესტიციო კლიმატისა და პოტენციალის შესახებ პეკინში აბრეშუმის გზის ფორუმში მონაწილეობისა სიტყვით გამოსვლის დროს ისაუბრა. Belt and Road-ის მიზნად აბრეშუმის გზის ქვეყნებს შორის ბიზნეს თანამშრომლობის ხელშეწყობას ისახავს, რესურსების ეფექტურ განაწილებას, ბაზრების ინტეგრაციას და სხვა ეკონომიკური ფაქტორების გაუმჯობესებას. ფორუმზე ყურადღება განსაკუთრებულად ევრაზიის ქვეყნების, მათ შორის საქართველოს, ყაზახეთის და უზბეკეთის ეკონომიკურ პოტენციალზე გამახვილდა. ბიზნეს ფორუმის მუშაობაში მონაწილეობას ბიზნეს კონსულტანტები, სავაჭრო პლატფორმების თავმჯდომარეები და საერთაშორისო კომპანიების წარმომადგენლები ევრაზიის კონტინენტის ქვეყნებიდან იღებდნენ. ახლა ისევ თბილისს უბრუნდებით, სადაც გაჩნდა ეჭვი, რომ ცხოველთა მუნიციპალურ თავშესაფარს აქვს ბრძანება, თითქოს ქალაქის ცენტრალური უბნები ქუჩის ძაღლებისაგან უნდა გაიწმინდოს. პირველი შემთხვევა დელისის მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე უკვე მოხდა, რამაც ცხოველთა დამცველებსა და მიმკედლებლებში ეჭვის საფუძველი გააჩინა. ვინ თუ არა ნინო ლონგურაშვილმა მოიკითხა ამბავი და სიუჟეტიც მოგვიმზადა. ნანო და კიდე ერთი ძაღლი დარჩა ახლა მარტო დელისზე. რამდენიმე ძაღლი გადაიყვანეს რამდენიმე დღის წინ, 3-4 დღის წინ აგრესიაზე, ანუ არ ყოფილა არც დაკვენის ფაქტი. გამოძახება იყო, რომ ძაღლმა დაიყეფა ამაზე და წაიყვანეს 2 ძაღლი. რატომ მოხვდნენ დელისზე 4 წლის მანძილზე მცხოვრები დუგუშკა და ჰანი მუნიციპალურ თავშესაფარში? ამაზე დასაბუთებული პასუხი დელისის ძაღლების მიმკედლებელს ჯერჯერობით არ აქვს. თბილისის მერიის ცხოველთა მუნიციპალურ თავშესაფარში ამბობენ, რომ დელისიდან წამოყვანილი ძაღლები მოქალაქის დაკვენის ფაქტის გამო აღმოჩნდნენ თავშესაფარში. ივნისის თვეში დაფიქსირდა დელის 2 დაკვენა, ამას კიდე სხვა რამდენიმე შეშინება და აგრესია ერთო და თან და მოსახლეობა და ადგილობრივები საკმაოდ შეშინებულები იყვნენ ამ ფაქტზე და შეწუხებულები, მაგრამ მინდა დავამშვიდო მოსახლეობა და აუხსნა, რომ ჩვენს მიერ კასტრირებული ბირკიანი აცრილი ცხოველები, რომლებიც საკმაოდ მრავლად არის თბილისში და საკმაოდ იშვიათია პირიქით აწინააღმდეგო შემთხვევა, არიან უსაფრთხო, როგორც წესი ისინი შემოწმებული არიან კინოლოგის მიერ, არიან აცრილი ცოფზე. დელისის ძაღლებს ჰქონდათ ბირკაც და აცრილებიც იყვნენ, მაგრამ ამის მიუხედავად ისინი მაინც აღმოჩნდნენ მუნიციპალურ თავშესაფარში. ამ კონკრეტულ შემთხვევაში სააგენტოს არ აქვს ინფორმაცია, რომელი ძაღლია აგრესიული და რომელი დაკვენაზე ეჭვმიტანილი. მიუხედავად იმისა, რომ დაზარალებულმა კონკრეტულად მიუთითა 2 ძაღლზე, მაგრამ თავშესაფარში მაინც იმაზე მეტი აღმოჩნდა, ვიდრე ზარი იყო შესული. ამ 4 ძაღლიდან, ანუ უკან არ აბრუნებენ არცეც, ერთზე მაინც ვთხოვე, რომ უკან დაებრუნებიათ და ამაზეც უარი მივიღე. მიზეზი იყო ის, რომ რამდენიმე ძაღლი ესე ერთად არ შეიძლება და დელისზე განსაზღვრეს ძაღლების რაოდენობა უნდა იყოს 2 და მორჩა. ეს ნანოა, რომელიც დელისის მიმდებარე ტერიტორიაზე მარტო დარჩა. ნანო არც აგრესიაზე შეუმოწმებიათ და არც დაკვენაზე. დელისის ძაღლების მიმკედლებელს თავშესაფრის მხრიდან შეთავაზება მიუვიდა, რომ ამ ძაღლებს სხვა ტერიტორიაზე დააბრუნებენ, რამაც ცალსახად ძაღლების აგრესია გამორიცხა. ამ ძაღლებზე მეუბნებიან, რომ ავირჩიო ადგილი, სადაც მინდა, სხვა ტერიტორია და იქ მომიყვანენ. ძაღლი, რომელიც 4 წელი ერთ ტერიტორიას არის მიჩვეული, ის აუცილებლად დაბრუნდება თავის ადგილას. ამაზე საუბრობენ ჩვენთან ცხოველთა დამცველები და მიმკედლებლები. შესაბამისად, მუნიციპალური თავშესაფრის ამ ხერხს აზრი ეკარგება და ამას მხოლოდ მიმკედლებლების დაუცველობის განცდა მოყვება.
რეალურად ჩვენ სახელმწიფოს ვეხმარებით იმაში, რომ ძაღლებით ჰარმონიულ თანაცხოვრებაში იყვნენ ადამიანებთან, ვუზრუნველყოფთ მოვლა პატრონობის წესებით დამტკიცებულ წესების განხორციელებას, ანუ ეს გულისხმობს ყოველწლიურ პერერეგისტრაციას, ძაღლების აცრას, მოვლა პატრონობას, კვებას, დაწყურვებას, მათ ჰიგიენაზე ზრუნვას. ამ ვითარებაში გამოდის, რომ ეს ჩვენი ყველანაირი ზრუნვა ფაქტიურად წყალში იყრება. როდესაც ერთ ბუნებრივ არეალში მიჩვეულ ძაღლს, ერთ ტერიტორიაზე მიკედლებულს სხვა ადგილას გადაიყვან, ან ჯერ წაიყვან თავშესაფარში 10 დღით იქ დასტრესავის, რა თქმა უნდა, დასტრესილი ფსიქიკით გამოდის. შემდეგ იმისი სხვა ბუნებრივ არეალში მიკედლება არის აბსოლუტური აბსურდი. არსებულ პრობლემაზე საუბრობს ბუკიას ბაღის ძაღლების მიმკედლებელი პაატა კორცაძე. მისი თქმით, ყველა ცხოველთა მოყვარულს და დამცველს გაუხარდა ცვლილებები ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოში, თუმცა ცვლილებებს ძაღლების სასიკეთოდ მაინც ვერ ხედავენ. ჩვენ თუ მართლა იმის საფრთხის ქვეშ არის ყველაფერი, რომ ეს ინსტიტუტი საერთოდ უნდა გაუქმდეს მიკედლების, ან საერთოდ თუ იმაშია თემა და მართლა არსებობს ესეთი რაღაც ზეპირსიტყვიერი ბრძანებულება მერიდან, რომ ქალაქის ცენტრალური ქუჩებიდან უნდა სადღაც გაიყვანონ ეს ძაღლები, მე არ წარმომიდგენია ჯერ სად მიყავთ. თვითონ არიციან, რომ ამ გასტერილებული, ესე ეგრეთ წოდებული უკვე აცრილი და მოწესრიგებული ძაღლების ამ ტერიტორიიდან გაყვანით. აქ 2-3 დღეში იქნება სხვა ძაღლები, რომლებიც სახიფათო იქნებიან, თუნდაც იმ ხალხისთვის, ვინც ისვენებს ამ პარკში, ხო? თუკი მიმკედლებელს ეკარგება საკუთარი მიკედლებული ძაღლის უფლების დაცვა, მაშინ რას გულისხმობს მიკედლების ინსტიტუტი? რჩება მხოლოდ ერთი. ამით ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს ბიუჯეტს მოქალაქეები საკუთარი ჯიბიდან უფრთხილდებიან. მაშინ როცა ცხოველის კეთილდღეობა მხოლოდ ამ სამსახურის მოვალეობაა. ემილ ავდალიანის მორიგი და ამ სეზონზე ბოლო ბლოგ ისტორიის ჯერი დადგა. ემილი დღეს იმ სამედიცინო დაწესებულებაზე ეყვება, რომლის კედლებშიც ძალიან ბევრმა საზოგადო მოღვაწემ ცხოვრების ბოლო წუთები გაატარა. დღეს ეს შენობა უფუნქციოა, რამდენიმე ხნის წინ ხანძარიც იყო. მოკლედ, ემილ ავდალიანი ყოფილი მიხაილოვის საავადმყოფოს ისტორიას გვყვება. მოგესალმებით, დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ მე-19 საუკუნის საქართველოში პირველ მუნიციპალურ სამედიცინო დაწესებულებაზე. მიხაილოვის საავადმყოფო, რომელიც მდებარეობს აღმაშენებლის გამზირზე, ოდესღაც პირველ საავადმყოფოს წარმოადგენდა მე-19 საუკუნის საქართველოში. მისი დაარსების თარიღი არის 1865 წელი. თუმცა საავადმყოფო ფუნქციონირება დაიწყო 1868 წელს, დაარსებიდან 3 წელიწადში. ეს ის ადგილია, სადაც ბევრმა ცნობილმა საზოგადო მოღვაწემ დაასრულა თავისი ცხოვრება. მათ შორის არის ნიკო ფიროსმანი. ასევე ვიცით, რომ 1922 წელს გარდაცვლილი კამოც ასრულებდა თავის ბოლო დღეებს ამ საავადმყოფოში. თუმცა თბილისი მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში იმდენად დიდი ქალაქი იყო, რომ მიხაილოვის საავადმყოფო ვერ იტევდა ბევრ პაციენტს. ყოველწლიურად ამ პერიოდში მიხაილოვის საავადმყოფო უარს ეუბნებოდა 6000 პაციენტს კურნავობაზე. აღსანიშნავია ისიც, რომ 1910-იან წლებამდე იქამდე სანამ ეგრეთ წოდებული არემეთის საავადმყოფო შეიქმნებოდა, მიხაილოვის საავადმყოფო წარმოადგენდა ერთადერთ სამედიცინო დაწესებულებას თბილისში. მიხაილოვის საავადმყოფოს პერსონალის ხელფასები იწყებოდა 100 მანეთიდან და ყველაზე მაღალ წერტილს წარმოადგენდა 1200 მანეთი, რომელიც ეძლეოდა საავადმყოფოს მთავარ ექიმს. რაც შეეხება სახელწოდებას, აღნიშნული სახელი მიეცა ამ დაწესებულებას 1882 წელს. ლაპოზე არა, გიორგიზე. კაი, არ შეგეციო? კაი. აი დავიწყებ მე მირჩენია. თანამედროვე ქართულ ბიზნესზე გადავერთოთ. ეხლა მინდა ქართული პროდუქტი, კორტექსი წარმოგიდგინოთ, როგორც მისი შემქმნელები ამბობენ, პროგრესული საზოგადოების ანარეკლია. ნატურალური ტყავისგან შექმნილი კედები ამბიციურ დახასიათებას ნამდვილად არ ურჩივის და ამაზე სტუმრები თავად ისაუბრებენ, რომლებიც არც იმას მალავენ, რომ მისი შექმნა ერთგვარად დიდი პასუხისმგებლობაა. ხელით ნაკერი კედების სტარტაპის ჯადოსნურ და სრულად არაჩვეულებრივ მიზნებზე. სტუდიაში ყოფი დიანა ველენგურსკაია და გიორგი დიდიძე უფრო მეც გვეტყვიან, ისინი სწორედ კომპანია კორტექსის დამფუძნებლები არიან. ანა,
შენ გაქვს პატევი რომ პირველმა თქვა დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. მადლობა კი. დილამშვიდობის დიანა. მოგესალმებით. რატომ გადაწყვეტეთ რომ კედები გააკეთებინათ? დასაქმებას, სამსახურებრივ აქტიურობას, რეალიზებას არც არ უჩივით და გადაწყვეტეთ თქვენი ბიზნესი დაგეწყოთ თან კედები. რატომ კედები? იცით ყოველთვის ფიქრობდით იმაზე რომ ძალიან კარგია ქვეყნისთვის რაც მეტი წარმოება იქნება ქვეყანაში მით უკეთესი. რა თქმა უნდა ყოველთვის საოცნებო იყო ჩვენთვის ოდესმე გვქონოდა საკუთარი წარმოება. და აი თქვენ დაგროვილი გამოცდილება ახსენეთ და ვიფიქრეთ რატომაც არა. მოდით გამოვიყენოთ ჩვენი დაგროვილი გამოცდილება, ჩავდოთ საკუთარ საქმეში რომელიც ისე მოგვეწონება და შეგვიყვარდება რომ თელ სულს და გულს ჩავაქცოთ და მივიღოთ პროდუქტი, რომელიც შეიძლება არანაკლებ შეუყვარდეს ქართულ საზოგადოებას. რა იყო ეს დაგროვილი გამოცდილება დიანა პარალელურად ამ ეს არის და ხელით შეკერილი. ეს არის ხელით ნაკეთი. დიახ, ეს არის თითოეული კედი, აი გიორგისაც ვთქვათ, ამაიღოთ. ჩვენ რამდენიმე მინუტი წამოვიდეთ. ნახეთ. საეთეროსაც მოეწონა ხალხო. ხელით რატომ გადაწყვეტ? ანუ ეს რეალურად ბერშრომას უფრო აძვირებს, ფასსაც აძვირებს, ტყავის ხელით შეკერილი კედები. აი რის მიხედვით გადაწყვეტეთ, რატო გადაწყვეტეთ? ბაზარზე ნაკლებობა იყო, მოიკითხეთ, ანუ რა პროცედურები გაიარეთ, სანამ მიხვიდეთ ამ დასკვნამდე იმ გამოცდილებას, რომელზეც დიანა საუბრობდა, ბევრი ინფორმაციის მიღების შეძლებობასაც მოგცემდა და დარწმუნებული ვარ და როგორ მიხვიდეთ კედებამდე, აი მაინტერესებს დეტალურად. კედების იდეა პრინციპში ჩემი იდეა იყო, ეს იდეა გამიჩნდა დაახლოებით 3 წლის წინ. ეს უბრალოდ ჩემი ინტერესის სფერო იყო, ყოველთვის მიყვარდა კედები, როგორც ბევრს ალბათ. და უბრალოდ მქონდა სურვილი ყოველთვის რომ რაღაცა თუ იყო შესაძლებელი, ეს კითხვა მქონდა, თუ იყო შესაძლებელი რომ მე თვითონ გამეკეთებინა მსგავსი რამე. აღმოჩნდა რომ თურმე საქართველოშიც შესაძლებელია, თუ რაიმე სურვილი გაქვს, შესაძლებელია გაარკვიო ეს საქმე როგორ კეთდება, ისწავლო და შემდეგ უკვე შენი იდეები მოარგო ამ ცოდნას, ასე ვთქვათ. თუმცა მუშა პროცესმა გვაჩვენა რომ ძალიან რთული აღმოჩნდა საქართველოში წარმოების დაწყება და თან მით უმეტეს ამ საქმიანობის დაწყება. ანუ ძალიან დიდ პრობლემებს გადავაწყდით ზუსტად იმის გამო რომ არ იყო სათანადოდ ისეთი გამოცდილება. ჩვენ მაგალითად გვინდოდა შეგვექმნა ფერადი პროდუქცია. გვინდოდა გვეწარმოებინა ნატურალური უმაღლესი ხარისხის ნატურალური ტყავის კედები. მომწოდებლებთან ურთიერთობის კუთხით, საზღვარგარეთ კონტაქტების დამყარების კუთხით აღმოჩნდა რომ არ ყიდნენ, მაგალითად ჩვენ ხომ დამწყებები ვიყავით, არ ყიდნენ მცირე ოდენობებით ნედლეულს, იყო საჭირო დიდი ოდენობებით შესყიდვა იმისთვის რომ ადგილობრივ ბაზარზე უბრალოდ არ არსებობს. დიახ, გარდა ამისა ადგილობრივ ბაზარზე ძალიან რთული აღმოჩნდა მოგვეძიებინა კარგი ხელოსნები, ანუ ისეთი სათანადო ხელოსნები, როგორი კარგი პროდუქტიც ჩვენ გვინდოდა. თუმცა საბოლოოდ დღეს ახლა ეს პრობლემა აღარ დგას, იმიტომ რომ ძალიან დიდი შრომა ჩავდეთ ამაში, 2.5 წელი მივუძღვენით ამ საქმეს, სანამ ესე ვთქვათ, მზიშუქს ნახავდნენ ჩვენი კედები, იმიტომ რომ სწორედ ამას მივაღწიეთ, ჩვენ შევისწავლეთ, ფაქტურად ნაბიჯ-ნაბიჯ ჩვენ თავადვე ჩვენსავე შეცდომებზე ვსწავლობდით, შევქმნით უამრავი პროტოტიპი, გაიტესტა ეს პროტოტიპები ყველანაირად, ანუ მიდიოდა ნედლეულიც, თანხებით, სწორედ ამაში ხელფასიდან ხელფასამდე ვარქმევთ ამ საქმიანობას, იმიტომ რომ სწორედ ჩვენს ფულად რესურსად ვდებდით ამაში იმისთვის, რომ მიგვეღო უკვე საბოლოოდ ისეთი ხარისხიანი პროდუქტი, ისეთი დიზაინი, ისეთი კომფორტი მომხმარებლისთვის, როგორიც ვფიქრობდით, რომ საჭირო იყო, რომ ყოფილიყო. დიზაინს და ვინ აკეთებს. ამისთვის დაგჭირდათ სპეციალურ ქარხნის გაკეთება, დაგჭირდათ რაღაცა რამდენიმე ათეული ადამიანი თუ ძალიან ცოტა ხელებით გესდება. გვაქვს საწარმო, მცირე საწარმო, სადაც 10-მდე ადამიანია დასაქმებული. თითოეული კედი იხატება პირველ რიგში, ანუ იქმნება დიზაინი, შემდეგ რა თქმა უნდა ეს გადაგვაქვს კომპიუტერში მუშავდება და შემდეგ უკვე ამ დიზაინის მიხედვით ხდება მოდელის შექმნა, მასზე უკვე მუშაობენ წარმოების პროცესზე გიორგიც იტყვის უფრო დეტალურად საწარმოში. თითოეულ ადამიანს მოკლედ საკუთარი მოვალეობა აქვს და რაც მთავარია აღნიშნული კადრები უკვე დატრენინგებულები არიან ჩვენ მიერ და ვიცით ვის რა თემა ეკუთვნის. ანუ რეალურად გუნდი უკვე შეკრულია. გიორგი, 10 ადამიანი თვეში დაახლოებით რამდენ კედს კერავს? როგორი არის თქვენი წარმატება და რა პროცესებს გატიხართ? კი ბატონო. ჯერჯერობით
ერთ თვიან სტატისტიკაზე ვერ გესაუბრებით, ზუსტად ერთი კვირა გავიდა, რაც გავიხსენით. კი ბატონო. რაც შეეხება წარმოების პროცესს, როგორც დიანამ აღნიშნა, თავიდან აუცილებლად იხატება ყავს დიზაინერი, ვინც ხატავს მოდელს. შემდეგ ხდება მოდელებს, უბრალოდ შემდეგ ხდება ჩვენთან შეთანხმება, გადარჩევა, თუ რამე რეკომენდაციები გვაქვს ვაკეთებთ. შემდეგ ამ ყველაფერს უთანხმებთ მეთარგეს, შეიძლება რაღაც დაიხატოს და იმის ფიზიკური რეალიზება არ იყოს შესაძლებელი ჩვენთვის, ან ფიზიკურად არ იყოს ზოგადად შესაძლებელი. შემდეგ მეთარგე აკეთებს თარგს, შემდეგ უკვე გადავცემთ ხელოსანს, ვინც ყავს და თარგს არგებს ერთმანეთს, იჭრება ეს ხელით, შემდეგ იკერება ზედაპირი, შემდეგ უკვე ამ წყობი ამაგრებს, ჭიმავს ამ ტყავს კალაპოტზე და კალაპოტი მაგდება ძირზე. ანუ მაგდება რა ჭირდება ერთი წყვილის შეკერვა დაახლოებით თუ ინტენსიური მუშაობა არის გამართული ასე ვთქვათ შეიძლება 2-3 საათში შეკერვა და ეს ამაში მონაწილეობას იღებს 2 ადამიანი ანუ რეალურად არ არის ეს ტექნიკის თქვათ სიკარგეზე ან მაღალ ხარისხზე დამოკიდებული ეს რეალური დრო არის რაც შეიძლება რომ დააჭირდეს. კი ბატონო. სადაპირებთ რომ გაყიდოთ ანუ ეს ონლაინ გაიყიდება თუ მაღაზიაში? ონლაინ მაღაზია გვაქვს, დიახ, Cortex G და ამ ეტაპზე ჯერჯერობით მხოლოდ ონლაინ მაღაზიით ვიწყებთ გაყიდვებს. თან მით უმეტეს ძალიან მარტივ გამოწერას ვთავაზობთ მომხმარებელს, მიწოდების სერვისი გვაქვს აბსოლუტურად უფასო მთელი საქართველოს მასშტაბით და ვთავაზობთ ასევე სპეციალურ პირობებს იმისთვის რომ მომხმარებელმა უფრო მეტი გაბედულობით შეიძინოს კედი რომელსაც დავუშვათ ვერ იხილავს რეალურად და ვერ მიიზამავს ამიტომ ჩვენ ვთავაზობთ ზომაში გადაცვლასაც უპრობლემოდ და თუ რაიმე მიზეზით არ აქვს ამას მნიშვნელობა არ მოეწონება კედი რომელსაც შეიძენს ჩვენ მას უკან დავიბრუნებთ გიგო თუ არა რიტეილში, ანუ ფიზიკურად შესვლას გულისხმობ, რომ სხვადასხვა მაღაზიებს მიაწოდოთ, მომავალში ბრენდული მაღაზია გააკეთოთ და უნდა გვარი. იცით რა სამომავლოდ განვიხილავთ რომ ჩვენი ბრენდული მაღაზია გქონდეს. პირველ ეტაპზე შესაძლებელია რომ ეს შოპინგ მოლებში მოხდეს ჩვენი კედის წარდგენა, შემდეგ უკვე საკუთარ მაღაზიაზე ვფიქრობთ და რა თქმა უნდა სამომავლო მიზნებში ქვეყნის გარეთ გატანასაც გეგმავთ. უახლოეს გეგმებსაც შეეხება ახლა გიორგი მახსენა ერთი კვირაა რაც დავიწყეთ და ძალიან გვიხარია რომ დიდი მოწონება დაიმსახურა ჩვენმა კედებმა. მომხმარებელში გვაქვს უკვე შეკვეთები რომლებზეც ძალიან დიდი გულისყურით მუშაობთ და მთელ გულს ვდებთ ასევე რომ პირველი მომხმარებლები ასევე განსაკუთრებით მაყოფილები გვინდა რომ იყოს მათ ვუსმენთ ყველანაირ შენიშვნას ყველანაირ სურვილს ვცდილობთ რომ გავითვალისწინოთ და მოვერგოთ სწორედ ამიტომ ძალიან მალე ჩვენ დავამატებთ უკვე ამ თვეში ივლისის თვეში უკვე დავამატებთ ნაჭრის კოლექციას რომელიც ძალიან კარგი ანუ ძალიან ხარისხიანი მატერიისგან შეიკერება და არანაკლები ხარისხის კომფორტის პრემიუმ სეგმენტზე აქცენტი. მაგაზე მე შემიძლია გითხრათ სიტყვით. თავიდან დასაწყისშივე ვახსენეთ რომ ჩვენ გვაქვს მცირე საწარმო ეს ამ მცირე მასშტაბებია და ხელით იკერება. ანუ მასობრივი პროდუქციის შექმნა ფიზიკურად ჩვენთვის არ არის შესაძლებელი. ეს ერთი. მეორე ის რომ ჩვენ თვითონ გვიყვარს და უპირატესობას ვანიჭებთ მაღალი ხარისხის პროდუქტს. მოკლედ ეს ორი მიზეზი არის რაც შემიძლია გითხრათ. მასალები საიდან ჩამოგაქვთ? მასალების მოწოდებელი ყავს რამდენიმე, ყავს იტალიიდან, ყავს რამდენიმე თურქეთიდან და რაც ყველაზე მეტად გვეამაყება, ყავს საქართველოდანაც. მართლა? კი ბატონო. და რა ტიპის მასალაზეა საქართველოდან? საქართველოდან ყავით ქართული წარმოების ტყავი არის ძალიან კარგი ხარისხის. მაგალითად აი ეს კონკრეტული ეს კონკრეტული არის ქართული ტყავისგან დამზადებული. კი ბატონო. ეს არის ქართული ტყავისგან დამზადებული. ამ კერძზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ რუსთავის ტყავის ქარხანა ქვია. კი ბატონო. რომელიც ჩვენ შევადარეთ ძალიან ბევრ უცხოურ წარმოების ყავს და საბოლოოდ არჩევანი ანუ მაინც ამაზე შევაჩერეთ იმიტომ რომ უბრალოდ ისე მოგვეწონა რომ ანუ აქ ფასის გარდა ალბათ ხარისხიც იქნებოდა განსაზღვრელი და უწყვეტობა მოწოდების აქვეა. კარგი. ტრანსფერი ფერი. ანუ ეს ფერი ეს კონკრეტული ფერზეა საუბარი. ეს მოდელი და ფერი სხვაგან ვერ მოვიპოვეთ და ეს ძალიან მოგწონს. სტარტი კაი იყო გაყიდვების? კი, ძალიან კარგი იყო, იმიტომ რომ როდესაც საიტი ჩავუშვით, საღამოს გავუშვით პირველად საიტი, მეორე დღეს უკვე დილიდან 5 შეკვეთა ქონდა და ჩვენი პირველი სიხარული იყო, შემდეგ სანამ ყუთები გავამზადეთ, კიდე წამოვიდა შეკვეთები და ყოველდღიურად პრინციპში მომხმარებელი გვიკვეთავს, თან გვისმენს ძალიან ბევრი კითხვა
კითხვას ელოდება და სწორედ აი მინდა დავამატო გიორგის ნათქვამს ისიც რომ რატომ არ ვართ მასობრივ წარმოებაზე ორიენტირებული ეს ერთ-ერთი ბრენდის კუთხითაც დავსაფიქრებელია, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ეს იყოს ცოტა გამორჩეული მოდელი, რომელიც შენ როდესაც შენ კორტექსი გეცმევა, შენ ამით გამორჩეული იქნები, გაბედული აი სწორედ ამ პროგრესული საზოგადოების ანარეკუს ქმნით და ვფიქრობთ რომ ის ადამიანი ვისაც უნდა რომ ეცვას კორტექსი, მან ცოტა უნდა მოინდომოს და რეალურად ის შეიძლება. რეზუმირებისკენ მაინტერესებს შემდეგი რამ. ერთი კვირა დამოქოქილი კორტექსის თემა. როგორ ფიქრობთ, როდის არის ბიზნესურად უკვე მოსაკითხი? პირველი სტატისტიკა საიმისოდ რა ტრენდით მიდის? სეზონურობის ყველაფრის გათვალისწინებით მე არა ვარ ბიზნესში ჩახედული, ვთქვათ, რომ სეზონურობაში რაიმე დამატებით ვთქვა ჩვენი მაყურებლისთვის, მაგრამ ხელთ მაქვს ძალიან ხარისხიანი ქართული პროდუქცია, ძალიან ხარისხიანი და მაინტერესებს ივლისის დასაწყისია. ერთი კვირა ამოქოქილია კორტექსი, შემოდგომაზე რო შევიკრიბოთ, ტრენდი გვეცოდინება? გვეცოდინება. უკვე გვეცოდინება. შემოდგომაზე უკვე როგორც დიანამ თავიდან აღნიშნა, შემოდგომის კოლექცია უკვე მზად გვაქვს, უბრალოდ აყიდვაში არ არის, იმიტომ რომ ადრეა, ძალიან ჯერაჯერობით ადრეა, შემოდგომაზე გამოვა ახალი კოლექცია შემოდგომის. ხოლო ეხლა ამ ეტაპზე ზაფხულისთვის, ანუ ივლისი-აგვისტოში უკვე ნაჭრის კოლექციას დავამატებთ. რაც შეეხება სტატისტიკად, კი ბატონო, შევიკრიბოთ შემოდგომაზე. გარდა ამისა, სექტემბერში, ესეც მინდა რომ კარგად აღვნიშნოთ, სექტემბრისთვის, წინა სასექტემბროდ, ჩვენ ვაპირებთ რომ დავამატოთ ბავშვის ხაზი და შესაბამისად გვექნება ცალკე ბავშვის კედები და გარდა ამისა გვექნება საოჯახო სერიები სპეციალური ოფერით და შეთავაზებით. დიანა, გიორგი, წარმატებები კორტექს. დიდი მადლობა. დიანა ველენგურსკაია, გიორგი დიდიძე, კორტექსის დამფუძნებლები. ძალიან მართლა ძალიან კარგი პროდუქტთან გვაქვს საქმე და მე წარმატებას ვსურვებ ყველაფერს. ცხადია, ქართულსაც და უცხოურსაც, რაც უკავშირდება წარმოებას, მაგრამ ქართული წარმოება, ქართული ტყავით. მოკლედ, წარმატებები კორტექს. მალე დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ გავაცილებ სტუმრებს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
დღეიდან ერთიანი ეროვნული გამოცდებით დაიწყო სტარტი. დილის 9 საათიდან ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდით აიღეს აბიტურიენტებმა, თუმცა განსაკუთრებულად ცხელი დღეების გამო გამოცდების განრიგში ცვლილებებია. იმ აბიტურიენტებს, რომლებსაც ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა 2 და 3 ივლისს მეორე სესიაზე უნდა ქონოდეთ, შესაბამისად 4 და 5 ივლისს დილის 9 საათზე ჩაუტარდებათ. თუ აბიტურიენტი განაწილებული იყო 5 ივლისს 8 საათზე, იგი ზოგადი უნარების გამოცდა 7 ივლისს 8 საათზე ჩააბარებს, ხოლო თუ აბიტურიენტი განაწილებული იყო 5 ივლისს 14 საათზე, ის 7 ივლისს 14 საათზე გამოცხადდება საგამოცდო ცენტრში. განრიგზეც და სხვა დეტალებზეც ახლა თათია ჩაფიჩაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. თათია, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, ანა. დიახ, ჩვენ ამ წუთებში ვიმყოფებით 174 საჯარო სკოლაში, სადაც ერთიანი ეროვნული გამოცდები 2018 ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდით ზუსტად 9 საათზე დაიწყო. გამოცდების დაწყებამდე აქ იმყოფებოდნენ განათლების მინისტრი მიხეილ შხენკელი და ასევე შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი მაია მიმინოშვილი. მიხეილ შხენკელმა ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა, რომ ამ ეტაპზე მიმდინარეობს საგამოცდო ცენტრების კონდიცირების აღჭურვის პროცესი და პროცესი უახლოეს დღეებში დასრულდება. ერთ-ერთი ახალი ინიციატივა, რაც დღეს მედიასთან შხენკელმა გააჟღერა, ეხება საგამოცდო ვადების შესაძლო ცვლილებას. კერძოდ შხენკელი ამბობს, რომ შესაძლოა მომდევნო წლიდან გამოცდების ჩატარების განრიგი შეიცვალოს და ის ნაცვლად ზაფხულისა ჩატარდეს გაზაფხულზიან შემოდგომაზე. შეგვიძლია მოვისმინოთ კომენტარი. ატიპიური მაღალი ტემპერატურა, ჩვენ გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ 2-დან 5 ივლისის ჩათვლით ეროვნული გამოცდები ჩატარდება მხოლოდ დილის სვლაში, შედარებით სიგრილია და უკვე ამ კვირის ბოლომდე ყველა ცენტრი იქნება აღჭურვილი კონდიციონერებით. ჩვენ უცხოეთიდან ველოდებით ახლა კონდიციონერების შემოსვლას და კვირის ბოლომდე უკვე რამდენიმე დღეში კონდიციონერები იქნება ყველგან. ასევე მინდა გითხრათ ჩემი მოსაზრება, რომ ივლისში არ უნდა ტარდებოდეს ეროვნული გამოცდები. მოსაზრება ჩემი გახლავთ ის, რომ შესაძლებელია ეროვნული გამოცდების ჩატარება გაზაფხულზე და მომავალი წლიდან ვინხილავ სწორედ ამ მიმართულებას, რომ გაზაფხულის ბოლოს, სემესტრის ბოლოს ჩატარდეს ეროვნული გამოცდები და არ იყოს ივლისში, როდესაც ცხელა და ასე შემჭიდროებულ ვადებში. შხენკელის ინიციატივას გამოეხმაურა მაია მიმინოშვილიც და მან აღნიშნა, რომ კარგ კომფორტულ პირობებში აბიტურიენტებისთვის გამოცდების ჩაბარებას რა თქმა უნდა მიეცალმება, თუმცა მიმინოშვილი საუბრობს იმ პრობლემებზე, რაც ასეთ შემთხვევაში შეიძლება გამოიწვიოს, რაც ამან შეიძლება გამოიწვიოს. კერძოდ მიმინოშვილი ამბობს, რომ გაზაფხულზე და შემოდგომაზე სკოლებში და სასწავლო დაწესებულებებში მიდის სასწავლო პროცესი, შესაბამისად ამ გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში იქნება გარკვეული პრობლემები, რომლის გათვალისწინებაც უნდა მოხდეს. მან რა თქმა უნდა შეიძლება სხვადასხვა ფორმის მონახვა, იმიტომ რომ შესაძლოა აბიტურიენტი, რომელიც ემზადება უმაღლესი სწავლის გასაგრძელებლად, აბარებდეს, ასე ვთქვათ, მისაღებ გამოცდებს, შემდეგ უკვე გამოსაშვები გამოცდების სახით მიიღებს ატესტატს, თუ შეიცვლება ეს ვითარება, არ ვიცი, მაგრამ თუ ატესტატს ვერ მიიღებს, უბრალოდ შედეგები გაუუქმდება. ჩვენ ასევე მაია მიმინოშვილს დაუსვით კითხვა იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად იყო შესაძლებელი საგამოცდო ცენტრებად მოძიებული იყოს სხვა ალტერნატიული ადგილები, სადაც არ იქნებოდა კონდიცირების გაგრილების სისტემა. პრობლემა, რაზეც მიმინოშვილი აცხადებს, რომ მთავარი გადაწყვეტა ამ შემთხვევაში ხდება სასწავლო სტატუსი არის სასწავლო დაწესებულებების და ყველა საგამოცდო ცენტრი უნდა იყოს აუცილებლად სასწავლო დაწესებულება და სწორედ ამის გამო ვერ ხდება ამ პრობლემის წლების განმავლობაში მოგვარება. მე მაქვს შესაძლებლობა ავირჩიო საგამოცდო ცენტრად ის დაწესებულება, რომელიც საგანმანათლებლო სივრცეშია. ანუ სკოლები, საჯარო სკოლები და უმაღლეს სასწავლებლები. და გახსოვთ თქვენ, რომ ბევრი უმაღლეს სასწავლებელი ქონდა თავიდან არჩეული, შემდეგ უკვე უარი ვთქვით და უფრო მეტად გადმოვერთეთ საჯარო სკოლებზე. სხვა დაწესებულების და შენობის, ასე ვთქვათ,
დაკავება საგამოცდო პროცესისთვის მე უბრალოდ ამის შესაძლებლობა არ მაქვს. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია ვიყენებდით იმ ინფრასტრუქტურას, რაც არსებობდა აქამდე და მაქსიმალურად ვცდილობდით ყველაფერი გაგვეკეთებინა იმისთვის, რომ არა მხოლოდ სიცხეს, არამედ სხვა რა ვიცი, ასე ვთქვათ, არა სასურველ გარემოსაც არ შეეწუხებინა აბიტურიენტი. ასე რომ ის გადაწყვეტილება, რაც ჩვენმა ორგანიზაციამ და მე პირადად მივიღე განრიგის შეცვლასთან დაკავშირებით, ბუნებრივია ეს ჩვენს კომპეტენციაში შედის და მე სხვა გამოსავალი არ მქონდა პირდაპირ გეტყვით, რომ არ შემეცვალა განრიგი, იმიტომ რომ გამოცხადებული ტემპერატურა პიკს აღწევდა სწორედ ამ დღეებში და უბრალოდ ყველაფერს რო თავი დავანებოთ, კანონსაც კი დავარღვევდით ჩვენ რო აბიტურიენტები მეორე ნახევარში მიგვაყო. 175 საჯარო სკოლა ერთ-ერთია იმ სამიდან, სადაც ამ დროისთვის უკვე კონდენსირების სისტემა მოგვარებულია, შესაბამისად აბიტურიენტები პროცესს დადებითად აფასებენ. რა თქმა უნდა, ეხა სიგრილეში დაწერა უკეთესია, მაგრამ ნუ ვერ მოხერხდებოდა ესე მალე. მომზადებული ვარ ამ გამოსცემზე, მაგრამ უნერვიულობ ძალიან, იმედია ყველაფერი კარგად იქნება. ცოტას უნერვიულობ, ანუ კონდიციონერების თემა, რა ვიცი, არ შემიშლეს. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ აბიტურიენტების გულშემატკივრებს, რომლებიც ტრადიციულად ტერიტორიის პერიმეტრზე იმყოფებიან, როგორც რამდენიმე მათგანმა ჩვენთან საუბრისას განაცხადა, მთავარი პრობლემა ეხება საგამოცდო დღეებში რიგებს და ისურვებდნენ მათ განაცხადეს, რომ უმჯობესი იქნება თუკი გამოცდებისა და შეფასების ეროვნული ცენტრი ამ კუთხით იმუშავებს და მომდევნო წლებში უფრო მეტი საგამოცდო ცენტრი იქნება ათვისებული. ძალიან გამეხარდა, რომ კონდენსირება არის ამ სკოლაში, მაინც ახლა დღეს კი არ არის ისეთი სიცხე, მაგრამ მაინც აუცილებელია ალბათ ბავშვებისთვის. მოლოდინები, რა ვიცი, ყველას წარმატებას ვუსურვებ, ვინც სად უნდა, იქ უნდა მოხდეს აუცილებლად. იცით რა არის შეცვლასთან დაკავშირებით, აი ძალიან ეს არის, აი ესე რიგები, ერთიანად შესვლა, რაღაცა უნდა ხდებოდეს უფრო ნაკლებ ბევრ სკოლაში, რომ რიგები არ იყოს და ელოდებოდე რაღაცა არ არის კარგი შესახედავი ამდენი აბიტურიენტი ერთად რომ არის ეს ერთიანი ეროვნული გამოცდები 2018, როგორც უკვე გითხარით, დღეს ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდით დაიწყო. სულ რამდენიმე დღის წინ გამოცდების განრიგში ცვლილებები შევიდა. მეორე სესია, მაღალი ტემპერატურის გამო მეორე სესია ქართული ენისა და ზოგადი უნარების გადაიწია 4 და 7 ივლისს, რაზეც დღეს მიმინოშულმა კიდევ ერთხელ გააკეთა განმარტება და აღნიშნა, რომ გამოცდიდან მოხსნის საშიშროება ფაქტობრივად მინიმალურია, რადგანაც ყველა აბიტურიენტმა მიიღო მოკლე ტექსტური შეტყობინება, გაიგზავნა ინფორმაციის გავრცელება მოხდა ყველა ალტერნატიული საშუალებით და ასევე იმ შემთხვევაში თუ კი აბიტურიენტმა მაინც ვერ შეიტყო ამის შესახებ ინფორმაცია საგამოცდო ცენტრში მისულს, მას ეტყვიან, რომ მომდევნო დღეებშია გამოცდა, ზუსტ ინფორმაციას მიაწოდებენ, შესაბამისად ის რომ აბიტურიენტები ვერ დაესწრებიან გამოცდას, ეს რისკი არ არსებობს. მე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ წლევანდელ გამოცდას 39,000-მდე წლევანდელ გამოცდებში 39,000-მდე აბიტურიენტი იღებს მონაწილეობას და ის ივლისის ბოლოსთვის დასრულდება. მადლობა თათიას, მადლობა განახლებული ინფორმაციისათვის, რომელიც მან ერთ-ერთი საგამოცდო ცენტრიდან მოგვაწოდა, სადაც როგორც მან აღნიშნა, განათლების მინისტრი და ერთიანი ეროვნული გამოცდების ცენტრის ხელმძღვანელი იმყოფებოდნენ. სიახლეებიც მოვისმინეთ დაანონსებული და ამღები, რომ მაიამი მინოშვილი ფორმაშია. კი, რა თქმა უნდა, როგორც წინა კვირაში, პირველის დიანა ტრაპაიძის ეთერში, არგუმენტები ყველაფერზე არსებობს, ყოველ შემთხვევაში პასუხები არსებობს, მაგრამ კითხვები მაინც რჩება და ეს არგუმენტები რამდენად არის მისაღები, ეგ კიდე სხვა თემაა. ხო, ნუ ფაქტია, რომ კონდიცირების სისტემის არ არსებობამ საგამოცდო ცენტრებში ცვლილებები განრიგშიც გამოიწვია, ასევე სამინისტროს ხარჯებშიც. იდეაში ეს ხარჯები მართლაც გაუთვალისწინებელი გამოდგა და დაახლოებით 2 მილიონი ლარი დაждდა საგამოცდო სივრცეებისთვის. მეტიც ამ 2 მილიონს სანამ გამოყოფდნენ გიორგი, ჩვენი რესპონდენტი, რომელიც ახლა შემოგვიერთდება, ამბობს, რომ 13 წელია გაგრილების სისტემა არ ყოფილიყო, რაღა ეხა გაჩნდა მოთხოვნა
თხოვნა ამასთან დაკავშირებით. ხა ეს რამდენი შეიძლება იყოს არგუმენტი? არ ვიცი, 13 წელი შესაძლოა სიცხე იყო, მაგრამ მეტყობა დღეს შეისმინეს Facebook-ის ხმა უფრო მეტად ალბათ. საზოგადოების ბატონი თემურ მურღულია, განათლების მინისტრის მოადგილე არის ჩვენთან ერთად. იგი გვერდება თბილისის 175 სკოლიდან, ესეც ერთ-ერთი საგამოცდო ცენტრია. მე მინდა მადლობა უთხრა ბატონ თემურ მურღულიას, რომელიც ყოველთვის მოტივირებულია, რომ საქმიან დილას მუდმივად ჩაერთოს ამ თემასთან დაკავშირებით. მოგესალმებით და დილამშვიდობის ბატონ თემურ. დილამშვიდობის. მოგესალმებით გიორგი, დიდი მადლობა რომ მომეცა საშუალება. მით უმეტეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რომ ახლა მაგ საშუალება თქვენს მაყურებელს უთხრა, არასწორი ინტერპრეტაცია გააკეთა თქვენმა კოლეგამ, თითქოს მე ვთქვი რომ 13 წელი არ ყოფილა გაგრილება და რა პრეტენზიებია, მე ვთქვი და ეს ყველა ნიუსშია გასული რომ 13 წელი არ ყოფილა, ჩვენ დავიწყეთ წელს კეთება და როცა დავიწყეთ, მაშინ გაჩნდა პრეტენზიები, რატო არ არის ყველგან. გასაგებია. ძალიან გთხოვთ რომ არასწორი ინტერპრეტაცია არ მიცეთ. თქვენ აღნიშნეთ რომ 13 წელი არაც ერთიანი გამოცდები ტარდება, ამ პერიოდის განმავლობაში გაგრილების სისტემა არ ყოფილა. რაც შეეხება რუსთავის საპილოტო სკოლას, რუსთავის საპილოტო სკოლა ისედაც აღჭურვილი იყო ბატონო. მაშინ გაჩნდა პრეტენზიები თქო. ხო, ანუ როგორც აბიტურიენტები ამბობენ, ეს არის კონკურსი და უნდა იყოს ყველა თანაბარ პირობებში. ანუ საპილოტო პროგრამა რას ნიშნავდა? ამასთან დაკავშირებით გვაინტერესებს. თან მით უმეტეს რუსთავის ისეთ სკოლაზე იყო საუბარი, რომელიც მილენიუმის პროგრამაში არამედ იმას. დიახ. თუ არ მასაუბრებთ, მაშინ კითხვებს ნუ დამისვამთ, პირდაპირ გეტყვით. არა, კითხვაც უნდა დავასრულოთ. საპილოტო პროგრამა ნიშნავდა იმას, რომ არა ის, რომ სიგრილე კარგია თუ არა, არამედ ის იმ კონკრეტული კონფიგურაციით, ანუ სპლიტ კონდიციონერებით ჩვენ შევძლებთ თუ არა კომფორტული გარემოს შექმნას. მე დღესაც არა ვარ დარწმუნებული, რომ ეს კონფიგურაცია არის იდეალური. იდეალური კონფიგურაცია ცოტა უფრო ძვირი ღირს და რუსთავის სკოლა გაკეთდა ზუსტად იმისთვის, რომ ჩვენ გვენახა რამდენად ეს კონფიგურაცია მიცემს საშუალებას სტუდენტებს. რა შედეგი მოგცა რუსთავის სკოლამ ბატონ თემურ? თუმცა 175 სკოლაშიც ბოდიში გიორგი ვერ გავიგონა. რა შედეგი მოგცა რუსთავის სკოლაში ამ ერთგვარმა ექსპერიმენტმა? ანუ დღეს არსებობს რაიმე? გიორგი, დღეს არის პირველი დღე გამოცდის და შესაბამისად დღეს არის პირველი დღე გამოცდის და დღევანდელი გამოცდის შედეგები გვაჩვენებს რა რისკებს ხედავდით ბატონო თემურ? რამდენად რელევანტურია ეს კონფიგურაცია. თუ რელევანტურია, მაშინ მე ზადავარ რომ რამდენიმე დღეში ყველა საგამოცდო ცენტრი აღჭურვა ამ მოდელით. რა რისკები დაინახა განათლების სამინისტრომ გაგრილების სისტემის დამონტაჟებაში? გაგრილების სისტემის დამონტაჟებაში კი არ დაინახა, კონფიგურაციაში დაინახა. ჩვენ გვაქვს ძალიან პატარა ოთახები და პრაქტიკულად კონდიციონერის არ არსებობს ისეთი ადგილი ამ ოთახში, რომ კონდიციონერი ვინმეს დისკომფორტს არ უქმნიდეს. ანუ იქნებიან ბავშვები, რომლებიც კომფორტულად იმუშავებენ და იქნებიან, რომლებიც იტყვიან, რომ კონდიციონერი გვაწუხებს. ერთადერთი გამოსავალი ამის არის ცენტრალიზებული გაგრილების სისტემები, ოღონდ ეს ნიშნავს, რომ მთელ სკოლაში უნდა ჩატარდეს სრული რეაბილიტაცია და ჭერში უნდა იქნეს გაყვანილი კონდიცირების არხები, რაც საბოლოოდ იდეალური გადაწყვეტილებაა, მაგრამ ძალიან ძვირია და შესაბამისად თუ ჩვენ ამ გზით არ მივდივართ, მაშინ აგერა გვაქვს რატომ წავიდა განათლების სამინისტრო დათმობაზე, მას შემდეგ რაც პრეტენზიები გამოითქვა და რატომ გადაწყვიტა რომ 2 მილიონი დაეხარჯა, მით უმეტეს თუ ეს რეალურად არ იქნება პრაქტიკული გამოსავალი, თუნდაც მომავალი წლებისათვის, როცა გამოცდები ჩატარდება. წელს ატიპიური სიცხეების გამო განათლების სამინისტრო დაეთანხმა საზოგადოების ნაწილის მოთხოვნას და ჩვენ ვცდილობთ რომ შევქმნათ მაქსიმალური კომფორტი გამოცდებზე. ამასთან რამდენად ოპტიმალურია ეს გადაწყვეტილება, კიდევ ერთხელ ვაპარაკობ, დღევანდელი გამოცდების შედეგები გვაჩვენებს. ბატონ თემურ, შეიძლება თუ არა მომავალში დაიშვას ესეთი შესაძლებლობა, რომ გამოცდების ეროვნულ ცენტრს მიეცეს საშუალება, მე არ ვარ დარწმუნებული, რომ მათ ამის ლეგიტიმაცია აქვთ, რომ დაიქირავონ მაგალითად კერძო უნივერსიტეტები ან სხვა ტიპის დაწესებულებები, სადაც ეს საკითხი მოგვარებულია. ეს დაზოგავდა თქვენს თანხებს, ნერვებსაც და იმ სწრაფ გადაწყვეტილებებსაც, რაც აი ამ სასწრაფო 2 მილიონ ნასყიდობას უკავშირდებოდა. ეს მომავალში შეიძლება იყოს განხილული როგორც ვარიანტი? მოგეხსენებათ, ეს საკითხი არ შედის ჩემ კომპეტენციაში და მე გამიჭირდება, რომ სამინისტროს პოზიციიდან გაგცეთ პასუხი, თუმცა ინვესტიცია, რომელსაც ჩვენ ახლა ვწევთ, არც ერთ შემთხვევაში წყალში გადაყრილი არ არის. საბოლოოდ ჩვენი ამოცანაა, რომ ყველა სკოლაში
კლიმატური გარემო იყოს მაქსიმალურად კომფორტული, ეს არ ეხება მარტო თუმცა კომფორტზე თქვენ თვითონ ვისაუბრებთ, რომ იმდენად პატარა ოთახებია, რომ შეუძლებელია, რომ იქ კომფორტულად გრძნობდნენ თავს ადამიანები. სწორედ აქედან გამომდინარე ჩნდება ბატონო თემურ კითხვები. თქვენ კი ბრაზობთ, მაგრამ ის განცხადებები, რომელიც ამ დღეებში გაკეთდა, რეალურად ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს. თუ თქვენ ამბობთ, რომ ოთახში, როდესაც 20 ბავშვი ზის პირობითად და იქედან 20 შეიძლება პრობლემა შეექმნას, მაშინ როგორ არ გამოდის წყალში გადაყრილი ფული 2 მილიონი? თქვენ აკეთებთ ინტერპრეტაციებს იმ სიტყვებზე, რომელიც მე არ მithქვია უკვე მეორედ, არ მithქვამს, რომ 30-დან 20 ბავშვი იგრძნობს დისკომფორტს. მე ვამბობ, რომ მცირე ოთახებია, ყველა ბავშვი იმ კლიმატურ გარემოს, რომელიც შეიქმნება, ერთნაირად არ შეიგრძნობს და არ გადაიტანს. კარგი. განსხვავებულია იმისგან, რასაც მე ვლაპარაკობ. რაც შეეხება სიბრაზეს, კი არ ვბრაზობ, ვცდილობ, რომ არ დაამახინჯოთ ჩემი ნათქვამი. კარგი, ბატონ თემურ, ესეთი საკითხი, რომელიც ნამდვილად თქვენს კომპეტენციაშია, მამუკა ბახტაძის, ანუ გარდამავალი მთავრობის დამტკიცებისას ეს ბოლო კითხვაა ჩემი, ვიცი რომ ჩქარობთ თქვენ მან შეხვედრაზე. ლამის ნიზლავი დადეს პოლიტიკური ოპოზიციის და მართველი გუნდის წარმომადგენლებმა ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტთან დაკავშირებით, როცა მაშინ ჯერ კიდევ მინისტრობის კანდიდატმა ბრძანა, რომ მომავალ სექტემბერს ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი უკვე შეძლებს აბიტურიენტების მიღებას. ადასტურებთ თუ არა თქვენ, რომ ეს შესაძლებელია, რომ 2019 წლის სექტემბერში ჩვენ ვიხილოთ შესაძლებლობა, რომ ქუთაისის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში მოხდეს მსურველი აბიტურიენტების მიღება. გიორგი, ოპოზიციაში დღეს უმეტესობა არის ხალხი, რომელმაც ბევრჯერ წააგო სინდისის საზოგადოების წინაშე და ამასაც ისე წააგებენ ყველაფერი დანარჩენი. დიახ, ამ ნიზლავსაც ისე წააგებენ, როგორც ყველაფერი დანარჩენი წააგეს. მადლობა თემურ მურღულიას ჩართვისთვის. ეს პერიოდი ბევრ სხვა საკითხზეც თემურთან ერთად იქნება გადასავლელი და შესაბამისად ვივლით აქტიურად საიმისოთ, რომ პარალელურად იმ ხანძრის ჩაქრობისა, რაზეც მამუკა ბახტაძემ მიიღო გადაწყვეტილება, რომ სასწრაფოდ მოხდარიყო აღჭურვა კონდიცირების შესაბამისი სისტემებით საგამოცდო ცენტრებისა, ყოველ შემთხვევაში იმ ლოკაციებისა, რაც ხდება, პარალელურად ჩვენ აუცილებლად გვექნება საშუალება, რომ თემურ მურღულია და ყველა სხვა დაინტერესებული პირები ყავდეს სტუდიაში და მოვიწვიოთ. კარგი, მადლობა კიდევ ერთხელ თემურ მურღულიას ჩართვისთვის. ძალიან საინტერესო რამ თქვა, რომ ნიზლავს პოლიტიკური ოპოზიცია წააგებსო, თუ არ ვცდები გიგი წერეთლის და მიხეილ ჩხენკელის სპარინგი იყო ამასთან დაკავშირებით. განათლების მინისტრის მოადგილემაც დაგვიდასტურა, რომ გაიცათ სექტემბერში ამ ნიზლავსაც მოიგებს ქართული ოცნების პოლიტიკური უმრავლესობა და კონკრეტულად გამოხატული ამ შემთხვევაში განათლების სამინისტროს მესვეურების სახით. ანუ ქუთაისის უნივერსიტეტი, ტექნოლოგიური უნივერსიტეტი 2019 წლის სექტემბრიდან შეძლებს მიღებას აბიტურიენტებისა. გავიდეთ რეკლამაზე, ჩვენ მცირე პაუზას გავაკეთებთ და უბრუნდებით კომპანია ბადაგონის თემას. ჩვენთვის ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თემაა. BMG ცდილობს არც ერთ თემას არ ჩამორჩეს და მიყვეს ყველა დეტალს და სწორედ კომპანია ბადაგონის მიმდინარე ამბებს დავინტერესდებით. დღეს ერთ-ერთი მხარე იქნება ჩვენთან და დაგველოდეთ იმედად ვალიძის საქმიანი დილას სულ რამდენიმე წუთში. 2018 წლის თებერვალში კომპანია ბადაგონში ყოფილი მეტწილის კომპანია გრაკორო ტრეიდინგ ლიმინტედის წარმომადგენლის განცხადების საფუძველზე საგამოძიებო სამსახური შევიდა. გამოძიება ბადაგონის მიერ დიდი ოდენობით წილის მარტს საწინააღმდეგოდ მითვისების ფაქტზე მიმდინარეობდა. კომპანია ბადაგონის 100%-ის წილის მფლობელი დღეს გიორგი სალაყაია, თუმცა წლების განმავლობაში ბადაგონში წილს ფლობდა გრაკორო, რომელიც გიორგი სალაყაიას წილის მითვისებაში ბრალს დებს. როგორც ვითარდებოდა ბადაგონის გარშემო ბოლო თვეების განმავლობაში პროცესები და რა ხდებოდა მანამდე, ელენე გოგბერაშვილი გასულ კვირაში საქმის კურსის მაყურებლისათვის ყველა დოკუმენტის შეკრებას და მის წარდგენას შეესადა. თანმიმდევრული ინფორმაციის გაზიარებას ვცდილობდით ამ დღეების განმავლობაში თქვენთვის. როგორც ყოველთვის თანმიმდევრული, თუმცა სამწუხაროდ ამ დრომდე ვერ მოხერხდა და არ ქონდა საშუალება გიორგი სალაყაიას ადვოკატისთვის დაგვესვა არსებული კითხვები, თუმცა მათი მხრიდან მზადყოფნის შემთხვევაში მე ვადასტურებ, რომ BMG-ს ნებისმიერი ეთერი მზად არის მასპინძლობისთვის, თუ გნებავთ სტუმრობისთვის, საიმისოდ რომ მოვისმინოთ ყველა შესაბამის კითხვაზე პასუხი, რაც იქამდე ხდებოდა, რა ხდება რეალურად დღეს, რა ეტაპზეა დავა. და რეალურად არის თუ არა რაიმე სიახლეები საქმეში,
ჩემს მიერ დაანონსებული იმედად ვალიძე გრაკორო ტრეიდინგ ლიმიტედის ადვოკატი და წარმომადგენელი არის ჩვენთან ერთად მე მას მივესალმები იმედად ილომშვიდობის. გამარჯობა. რეალურად ესე გვიწევს ამ ფორმატში ყოფნა. მე კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ, რომ სიამოვნებით ვადაგონის წარმომადგენელსაც ვისტუმრებდით. ბექას მივესალმები ვაციკაძეს, რომელიც არის ჩვენთან ერთად. კი, ცხადია, არაერთხელ იყო ეთერში და მომავალშიც მზადავართ უმასპინძლოდ. ძალიან მოკლედ თქვენისეული სტატუსის გადმოცემა არსებული მდგომარეობისა 2018 წლის 2 ივლისისთვის ამ ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული დავისა. მას შემდეგ რაც შეწყდა სისხლის სამართლის საქმის წარმოება და მოვედით დღემდე. დიდი მადლობა თემით დაინტერესებისთვის და მოწვევისთვის. უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ დღეს ვდგავართ ერთგვარად ახალ ეტაპზე ამ საქმის განვითარების, ამ საქმის და ამ პრობლემას და ამ ფაქტს განვითარება აუცილებლად ექნება. შეუძლებელია, რომ მხარემ, რომელმაც დოკუმენტალურად დასტურდება ეს ყველაფერი ცხადია, $20 მილიონ მეტი ინვესტიცია განახორციელა საქართველოში და კონკრეტულად ამ საწარმოში, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს გულგრილობის, უპასუხისმგებლობის არ შემეშინდება ამ სიტყვის თქმა, ინვესტორის ინტერესების სრული უგულებაყოფის მიუხედავად, ჩვენ ყველა სამართლებრივ გზას იქნება ეს საქართველოს იურისდიქცია თუ არა მხოლოდ საქართველოში, წარმართოთ სხვა პროცესებით, სამართლებრივი პროცესები აუცილებლად. ჩვენ თვლიდით, რომ იმთავითვე როცა მივმართეთ ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო ორგანოს არსებობდა სრული საფუძველი სისხლის სამართლის საქმის აღზრდის და შემდგომ საბოლოო ლოგიკური შედეგის დადგომის გამოძიების მიმდინარეობისას ჩვენ რა თქმა უნდა შედარებით ნაკლებად ჰქონდა ინფორმაციები, მაგრამ რაც გვაქვს ხელთ ინფორმაციები, კიდევ მეტი და ძალიან ბევრი მოულოდნელი ფაქტი გამოაშკარავდა და გამოვლინდა. ანუ კიდევ უფრო გამყარდა შესაძლებლობა იმისი, რომ სისხლის სამართლის საქმე მისულიყო ლოგიკურ ფინალამდე. ამის მიუხედავად, საქართველოში ესეც ძალიან იშვიათად ხდება, რამდენიმე თვეში დანაშაულის ნიშნების არარსებობის გამო სისხლის სამართლის საქმე შეწყვიტეს. ჩვენ ღრმად ვართ დარწმუნებული იმაში, რომ კონკრეტული პირების და მათ შორის სახელმწიფოს გნებავთ უმოქმედობის, გნებავთ ბრალეული მოქმედების გამო მოხდა და დადგა ეს შედეგი, მაგრამ ამის მიუხედავად ჩვენ სამართლებრივ მექანიზმების გამოყენებას გავაგრძელებთ. კიდევ გაქვთ რაიმე თქვათ ფორმით შესაძლებლობა, რომ იგივე საქმეზე მიმართოთ სასამართლოს განხილვისათვის? სამართლებრივი გზები არსებობს. მე მოგახსენებთ, რომ კონკრეტულად კითხვები, რომელიც ჩვენ გქონდა ბატაგონის დღევანდელი მესვეურის მიმართ, ეს კითხვები უპასუხოდ რჩებოდა, მიუხედავად იმისა, რომ ეს კითხვები დაისვა მასობრივი ინფორმაციის საშუალებებიდანაც და ჩვენგანაც ისმებოდა. ეს ადამიანი სამწუხაროდ ვერ ადასტურებს და არ გპასუხობს კითხვაზე თუ რა რაოდენობის ინვესტიცია განახორციელა მან თავად. დოკუმენტურად არ არსებობს ინფორმაცია. ესეთი ინფორმაცია ვერ იქნება, იმიტომ რომ ის არასდროს არ ყოფილა ინვესტორი კომპანია ბადაგონში. ის თავის თავს უწოდებს კომპანიის დამფუძნებელს, კომპანია დაფუძნდა ჯერ კიდევ 2000-იანი წლების დასაწყისში, ხოლო უკვე როცა აი რაღაც იურიდიული ფორმა შეიძინა იმ პერიოდიდან პატივცემული გოგი სალაყაია ბრძანდებოდა საქართველოს პარლამენტის წევრი 2004 წლებში. იგი ვერ იქნებოდა კომპანიის დამფუძნებელი, იგი ვერ იქნებოდა კომპანიის დირექტორი, ის ვერ განახორციელებდა მრავალმილიონიან ინვესტიციას, იმიტომ რომ მას სწორედ აი ამ გარემოებიდან გამომდინარე და იმ პრაქტიკიდან გამომდინარე, რომელიც საქართველოში არსებობდა და მოდით ვაღიაროთ, რომ დღესაც არსებობს რიგ შემთხვევებში, როდესაც გადაფორმება ხდება უბრალოდ ნათესავებზე, დეპუტატად გახდა ამ შემთხვევაში და ასე შემდეგ. არსებობს თუ არა ალბათობა, ან შეიძლება თუ არა მხარემ წარმოადგინოს რაიმე სახის საბუთიან დოკუმენტი, რომ სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ის იყო დეპუტატი, მას არ ჰქონდა კანონით რაიმე ფორმით პირდაპირ და დოკუმენტურად რაიმე თანხა ჩაედო კომპანიის განვითარებაში ან დაფუძნებაში, თუმცა სინამდვილეში გაეცა თანხები. აი ამისი დამადასტურებელი დოკუმენტი რომ წარმოადგენს ბადაგონმა წარმოადგენს პატივცემული სალაყაია $20 მილიონი ლეგალური შემოსავლის დამადასტურებელ დოკუმენტს, ის დეკლარირებას ახდენდა როგორც დეპუტატი ყოველწლიურად, ხო მოგეხსენებათ. როდესაც $6 მილიონამდე მხოლოდ 2006 წელს არის ინვესტირებული კომპანია ბადაგონში და ამ დროს დღევანდელი მესაკუთრე და როგორც ის თავადაცხადებს დამფუძნებელი ამ დროს დეპუტატი გახლდათ $6 მილიონი წარმოშობის დამადასტურებელი დოკუმენტი მოიტანოს და ეს მიმართებები რაღაცნაირად დაასაბუთოს ამ ადამიანმა. ჩვენი მხარე ასაბუთებს, რომ ეს $20 მილიონ მეტი თანხა მოტანილია მის მიერ კომპანია ბადაგონში. ჩვენ აი თქვენ კითხვა დასვიდა დაუბრუნდებით. ჩვენ ვაპირებთ არაერთ სასამართლო პროცესს, სამოქალაქო დავას, ვაპირებთ
მაქსიმალურად შევეცადოთ ამ საკანონმდებლო ფარგლებში, რასაც ჩვენ კანონმდებლობა იძლევა სისხლის სამართლის საქმის შეწყვეტის თაობაზე გარკვეული პროცედურები წარმართოთ, რომ კვლავ შესაძლებელი იყოს, თქვათ, ამ საქმის წარმოების და სისხლის სამართლის საქმის განხილვის განახლება და არაერთ პროცესს წარმართავთ კონკრეტულად სალაყაიას და ასევე კომპანია ბადაგონის მიმართ. სალაყაიას მიმართ იმდენად, რამდენადაც ის არის წილის ჩვენი მოსაზრებით მიმართვისებელი, ხოლო ბადაგონის მიმართ იმდენად, რამდენადაც კომპანია ბადაგონს დღემდე გააჩნია დავალიანება მისი დამფუძნებელი კომპანიის მიმართ, რომელიც $5,200,000-ზე მეტ შეადგენს. ბატონი სალაყაია, როცა რამდენიმე ფაქტს მოგახსენებთ, ხოლოდ იგი ხშირად აცხადებდა, რომ კომპანიაში გადაიხადა წილში $40,000 და კომპანია მეტი არ ღირდა, რადგან მიხვდა შემდეგ ალბათ, რომ ეს ძალიან ცუდად ხდებოდა ყურს, განაცხადა, რომ მან გადაიხადა რეალურად $1,200,000, თუმცა ყოველთვის უარყოფდა სხვა არაფორმალურ გარიგებას ან სხვა თანხის გადახდის ფაქტს, თუმცა შემდეგ ეს დაადასტურა და მისმა ადვოკატმა წარმოადგინა დოკუმენტი, რომელსაც ისინი ეყრდნობოდნენ და მიუთითებდნენ, რომ აი ჩვენ $1,200,000 გადავიხადეთ. დიახ, $1,200,000 გადაიხადა კომპანია ბადაგონმა, მაგრამ არა გიორგი სალაყაიამ. რაკოროსათვის გადაიხადა გრაკოროსთვის და არა მეწილისთვის, შესაბამისად ბადაგონის მიერ გადახდილი თანხით როგორ გაუჩნდა წილი საწარმოში სალაყაიას უცნაურია და მთავარი მომენტი $1,200,000 გახდათ კომპანია ბადაგონის ვალდებულების ნაწილი მისი დამფუძნებელი კომპანია გრაკორო ტრეიდინგ ლიმიტედის მიმართ. ნაწილი, იმიტომ რომ დავალიანება შეადგენდა $6,400,000 და დღევანდელი მდგომარეობით $5,200,000 კვლავ არის გადასახდელი. დღის ეს რიგშია წილის დაბრუნებაც და თანხის დაბრუნებაც, რომელიც არის სუფთა გრაკოროს და სალაყაიას ურთიერთობა. გრაკოროსა და ბადაგონის ურთიერთობა. ანუ რამდენიმე დავაზე არის საუბარი. ბოდიშბიკა კიდევ ერთ დავუძვეთ, თქვენ წეღან საუბარში არ მინდა რომ დაგვაუწყეს, ახსენეთ სასამართლო შეწყვეტაში მოქმედი სისხლის სამართლის საქმეზე მოქმედი გარეშე პირები, რომელსაც შეიძლება გავლენა იქონიეს. ვის გულისხმობთ ან რას გულისხმობთ ამაზე თუ ჩვენ როგორც კი წარვადგენთ შესაბამის სარჩელებს სასამართლოში და დავიწყებთ ძალიან ღიად ამ პროცესის წარმოებას, იმიტომ რომ სისხლის სამართლის საქმის წარმოებას გარკვეული სპეციფიკა აქვს, გარკვეულად დახურული სივრცეა. სამოქალაქო საქმის წარმოება მეტ შესაძლებლობას იძლევა, რომ ინფორმაცია გამოვიტანოთ და ბევრი რამ გავხატოთ საჯარო და ამ დოკუმენტებს აუცილებლად წარმოვადგენთ და მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენი ინფორმაციით, ჩვენი ვარაუდით ამ საქმის ასეთი შედეგით ამ ეტაპზე დასრულებაში გარკვეული გავლენა იქონია მაღალმა თანამდებობის პირებმა საქართველოს ხელისუფლებიდან. ყოველ შემთხვევაში ბატონი გოგი სალაყაია მუდმივად აპელირებდა იმაზე, რომ პრემიერთან შეხვედრის შემდეგ საუბარია ბატონ გიორგი კვირიკაშვილზე, პრობლემა გადაწყვეტილია. ბატონო, აი ანას კითხვის ხაზს გავაგზავნებ, როდესაც დაიწყო ეს საქმე დასაწყისში, მაშინ ბატონ პრემიერ კვირიკაშვილის გვარმას გაიჟღერა. ბატონი გიორგი სალაყაიაც ამბობდა, რომ გავლენიანი ადამიანები, ვთქვათ, ხელისუფლებიდან ცდილობდნენ ის ასახელებდა ამის მართლმუნებელი ასახელებდა დიმიტრი ქუმსიშვილი. მე როგორ დატრიალდა. ეხლა აღარ არის ქუმსიშვილი და აღარც არის დამნაშავე თუ რა. ქუმსიშვილის და სხვა გვარების დასახელებას ქონდა უბრალოდ სხვა მოედანზე, ანუ სხვა კონტექსტში განხილვის მცდელობას გავდა ეს ყველაფერი, ბურთის სხვა მოედანზე იქით გადაგდებას, იმიტომ რომ ჩვენ ამბობდით, რომ ერთი წუთით დავუშვათ, რომ მართლაც ვიღაც, ასე ვთქვათ, ჩვენ სასარგებლოდ, რაცა დადასტურდა რომ ასე არ იყო, ერეოდა, თქვათ, ჩვენ სასარგებლო გადაწყვეტილებების მიღებაში. მოდით ერთი წუთით გვერდით გადავდოთ და აი ეს მშრალი მოცემულობა, რომელიც ბადაგონის საქმეზე არსებობს, ამ კითხვებს უპასუხოთ და მერე დაუბრუნდეთ, ვინმე ამ ყველაფერს განზრახ ამახინჯებს, ამყარებს, ჩვენს მხარეზე დგას თუ ასე შემდეგ. მე უთხარი კიდეც პრემიერს, რომ როცა თქვენ ამბობთ, რომ ორ კერძო პირს შორის დავაა ეს და დაეგანიხილოს სასამართლომ, უკაცრავად, მაგრამ სისხლის სამართლის კოდექსში არსებობს მუხლი მითვისება და მაშინ დავაკონკრეტოთ პირთაწრის მიხედვით და ვთქვათ, რომ თუ მე სახელმწიფოსგან მივითვისე, მაშინ სახელმწიფო სისხლის სამართლის საქმეს აღზრავს და ბოლომდე მიიყვანს, ხოლო თუ ერთმა პირმა მეორისგან მივითვისე, მაშინ კერძო დავაა და განიხილოს სასამართლო. დაახლოებით გავს ეს იმას, ერთმა ადამიანმა მეორე რომ მოაკვდინოს და სახელმწიფომ რო თქვას, რომ ორ კერძო პირს შორის წარმოიქმნა რაღაც კონფლიქტი, ერთმა მეორე მოკლა და ამიტომ განიხილეთ ჩვეულებრივ სასამართლოში. როგორ გეკადრებათ, სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს იმ ნორმების დაცვა, რომელიც წერიათ მათ შორის სისხლის სამართლის კოდექსში, მითვისების მუხლი არსებობს, მითვისების მუხლის დეფინიცია რო წავიკითხოთ, ნახავთ, რომ ძალიან გავდა სიტუაცია, რომელსაც ჩვენ ინიციირება გავუკეთეთ და სად გსმენიათ საქართველოში ასეთი მნიშვნელობის, ასეთი მოცულობის, ასეთი
ძალიან მაღალი თამასის მქონე საქმე 3-4 თვეში დაესრულებინა სისხლის სამართლის საქმის შეწყვეტით. ჩვენ არ გვჯერა იმის რომ გარეშე პირების ჩარევის გარეშე ეს მოხდებოდა. იყო კონკრეტული ინტერესი, დაინტერესებული იყო ერთი კონკრეტული სასულიერო პირიც, რომელიც აქტიურად ჩანდა ამ საქმეში და ცხადია ყოფილი ხელისუფლების ყოფილი ჩინოვნიკებზე გვაქვს კონკრეტული ვარაუდები და ინფორმაციები, რომელიც დადასტურების შემთხვევაში აუცილებლად შევეცდებით, რომ ეს ყველაფერი უფრო გავხადოთ. იცით როგორ არის ჩვენ სასამართლოში წარვადგენთ კონკრეტულ მტკიცებულებებს და დოკუმენტებს იმისათვის, რომ ჩვენი სიმართლე, ჩვენი პოზიციები დავადასტუროთ, მაგრამ რა თქმა უნდა ამ ყველაფერს იმ ბინძური PR კამპანიის გათვალისწინებით, რომელიც მიმდინარეობდა ჩემი მარწმუნებლის გრაკოროს ტრეიდინგ ლიმიტედის დამფუძნებლის მიმართ ვლადიმერ ჯანჯღავას მიმართ ჩვენ შევეცდებით, რომ ამ სამართლებრივ პროცესს თან წარუმძღვაროთ და თან ფონად გავადევნოთ გარკვეული ინფორმაციები, რომელიც გვაქვს და გარეშე, ასე ვთქვათ, ამ საქმეზე გავლენა იქონია ყოველდღიურად. ხომ არ თვლით, რომ ჯამში ეს ყველაფერი არია, ერთგვარად ფინანსურ პოლიციაში თქვენმა განაცხადა და შემდეგ იმ ფორმატით ფინანსური პოლიციის მოქმედებამ ბადაგონში. ფორმატი ერთი არა იყო და მეორე იყო, რაც ამას ასე ვთქვათ გაშუქება რეალურად მოყვა. ქონდა თუ არა თქვენს მარწმუნებელს რაიმე სხვა ტიპის ალტერნატივა, რომელიც აღმოჩნდა, რომ 4 თვეში დასრულდა, მას შემდეგ რაც სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. რამდენად სწორი იყო გრაკოროსგან ჩივილი ფინანსურ პოლიციაში იყო თუ არა ეს ერთადერთი და უალტერნატივო იურიდიული გამოსავალი. იმთავითვე მიეცა ამას ძალიან ესეთ კარგად ხვდება ქართული საზოგადოების ხურს, კარგად როგორ აღქმადია, რომ ფინანსური პოლიცია სადღაც შევიდა, ესე იგი ვიღაცას აუცილებლად ჩაგრავს. ასეთი განწყობაა მე ფინანსური პოლიციისგან, ადამიანებისგან, ვისიც მჯერა ამ სამსახურში პირდაპირ ვამბობ, მაქვს ინფორმაცია, რომ იქ არანაირ გადამეტებას ადგილი არ ჰქონია. თუმცა მეორეს მხრივ ჩვენ გვაქვს შედეგი, რომ პროკურატურამ, მე მგონი პროკურატურამ შეწყვიტა სისხლის სამართლის. კი ბატონო, ფინანსური პოლიცია შევიდა საწარმოში ოფისში, ასე head office-ში თბილისში და გამოითხოვა გარკვეული დოკუმენტები. მეტი არც არაფერი არ მომხდარა. რაც ეხება ფინანსური პოლიციას მიმართვას, დიახ, თვლიდით და დღესაც თვლით, რომ აქ კონკრეტული სისხლის სამართლის დანაშაულს ჰქონდა ადგილი და მას შემდეგ რაც ეს ერთგვარად, სტრატეგიულად სწორი იყო, ჯერ ჯობდა სამოქალაქო სასამართლოში დავის წარმოება და შემდეგ თქვათ ფინანსური პოლიციის კუთხით შეიძლება ამაზე ასე ვთქვათ ჩვენმა გუნდმა კიდევ განიხილოს და გაიაზროს ეს გადადგმული ნაბიჯები, მაგრამ ვთვლი რომ სწორი იყო დიახ სისხლის სამართლის დანაშაული არსებობდა, ჩვენ ასე ვთვლით და მიგვაჩნია და ამის უამრავი დამადასტურებელი ფაქტი არსებობდა და მით უფრო გამოვლინდა შემდგომ პერიოდში და რაც ეხება იმ ფონს, რომელიც მაშინ ჩვენმა მოწინააღმდეგე მხარემ შექმნა, კიდევ ერთხელ ვიზახი, ეს იყო სრულიად განზრახი ყურადღების სხვა სივრცეში გადატანის მცდელობა, ერთგვარად ტემპერატურის აწევა, ერთგვარი დისკომფორტის შექმნა ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის. მე მქონდა მათთან გარკვეული საუბრები და ვეუბნებოდი, რომ როგორ გინდათ აბა ბატონებო, ინვესტორს სჭირდება დაცვა და ამის გამო თქვენ თუ დისკომფორტს გიქმნით ადგილობრივი ბრჭყალებში მეწარმე და ვიღაც მომღერალი მუსიკოსი ან გრებავთ რა ვიცი კომპოზიტორი მას მხარს უჭერს გარკვეულ მიზეზთა გამო, ან თუნდაც სასულიერო პირი, ამის გამო თქვენ კანონის ნორმას ხაზი არ უნდა გადაუსვათ და მისი ნუ იქნება ოღონდ გარკვეული ინტერპრეტაციები და ინსინუაციები და იყოს ასე ეს კაცი აქ არის, ამდენი წელიწადია ყოველ შემთხვევაში ერთგვარად სახესაც წარმოადგენდა და დამკვიდრებულია, ის ინვესტორი სადღაც სხვა ქვეყანაში ცხოვრობს, ამიტომ მოდი დავტოვოთ ეს სტატუს კვო. აი ესეთი დამოკიდებულება ერთის მხრივ სახელმწიფოს და მეორეს მხრივ არ შემეშინდება პირდაპირ თქვა გარკვეული სასულიერო პირების ძალიან დიდ სამართლებრივ და სხვა სულიერ ნihilizmსაც თუ შეიძლება დავარქმევდი ბადებს, იმიტომ რომ ასეთ პირობებში ინვესტორის დაუცველობის პირობებში ეს არ არის ერთი კონკრეტული მაგალითი. ამის განზოგადება შეიძლება მოხდეს, ეს შეიძლება ბევრი ადამიანისთვის გახდეს საცნაური. ჩვენ შეგვიძლია ვაწარმოოთ შესაბამისი საინფორმაციო მიმართულებით პოლიტიკა, რომ ამ ქვეყანაში არ არის დაცული მეწარმე ადამიანი, ინვესტორი, რომელმაც 20 მილიონი მოიტანა. ეს ძალიან დამაზარალებელია ქვეყნისთვისაც და ბიზნეს გარემოსთვისაც, რომელსაც ასე უფრთხილდებით საქართველოში. და დასწრებს დარწმუნებული რომ მოლაპარაკებები ბადაგონს და გრაკოროს შორის იქნებოდა. აი ამ პროცესების განვითარების ფონზე არ ყოფილა? არა, მე გეტყვით რომ მაშინ დიალოგი არ ყოფილა? მე დიალოგი მცდელობა იყო მანამ, სანამ სისხლის სამართლის საქმის აღზრდა
რა მოხდებოდა. მას შემდეგ რაც დაიწყო, უკვე საჯაროდ რაც ვიცით, რომ არსებობს დავა. იყო რაიმე სახით ორ მხარეს შორის მოლაპარაკება, ან ის რომ მაგალითად სალაყაია დაფარავდა ბადაგონის როგორც მენეჯერი კრაკოროსათვის ვალს, ან დააბრუნდა. არა, ის არაფერს არ აღიარებს, ის ამბობს რომ გადაიხადა $1,200,000. ვეუბნებოდით რომელი დოკუმენტი, საბანკო დოკუმენტის მან ბრიფინგზე ერთ-ერთ ბრიფინგზე წარმოადგენა, ვეუბნებოდით რომ გვაჩვენეთ დანიშნულება. რატომ სპეკულირებთ და რატომ ატყუებთ საზოგადოებას რომ თქვენ გადაიხადეთ წილის საფასური, თქვენ გადაიხადეთ ვალის ნაწილი, რაც გემართათ და დღესაც გაგაჩნიათ ეს ვალდებულებები კრაკოროს მიმართ. ეს დოკუმენტი არ წარმოადგენს შორიდან დაგვანახეს და გაქრნენ და თქვენ ჩვენ წვეთ ურთიერთობას, გადავიდნენ აბსოლუტურად მტრულ რეჟიმში, გადავიდნენ კახეთში, საველე პირობებში გავდივართ, ვიწყებთ ბრძოლას, ჩვენს უკან დგას ხალხი, ხოლო თქვენს უკან არის ვიღაცა არ ვიცი კორუმპირებული თუ წამგლით ვიღაც ესეთ გაურკვეველი ადამიანები და აი ამ ფონის შექმნით კარგად იმუშავეს, მინდა ვთქვა ამ კუთხით, ანუ საინფორმაციო პოლიტიკა სწორად წარმართეს, შექმნეს საზოგადოებრივი აზრი, რომ მათ ვიღაცა რაღაცას ართმევდა, თვითონ მხარე რომელსაც ჩვენ მიმთვისებლად თვლით, ასე წარმოჩინდა საზოგადოების წინაშე, რომ მას ვიღაც რაღაცას ართმევდა სახელმწიფო. საბოლოო ჯამში ხომ გამოჩნდა, რომ სახელმწიფომ საბოლოო ჯამში ჩემი ღრმარწმენი და ჩემი მარწმუნებლის პოზიციითაც დაიჭირა საკმაოზე მეტად არასამართლიანი და არასწორი პოზიცია, დაიჭირა იმ ადამიანის პოზიცია, რომელიც ჩვენი ღრმარწმენით არ არის სამართლებრივად და არც გნებავთ მორალურად მართალი ამ კონკრეტულ ურთიერთობაში და ჩვენ ამის დადასტურებას და დამტკიცებას შევძლებთ. ის საინფორმაციო პოლიტიკა, რომელიც ჩვენგან პრაქტიკულად არ არსებობდა და არ წარმოებდა, აუცილებლად იქნება თანმხლები სამართლებრივი პროცესების, რომ საზოგადოებამ გაიგოს თუ რა იყო სინამდვილეში. იმიტომ რომ ასეთ ფაქტებს სჭირდება ლოგიკური დასასრული, იგივე ქვეყნის ეკონომიკისთვის და ბიზნეს, ეს არ არის ხმამაღალი სიტყვები, კონკრეტული ერთი ინვესტორის დაზარალება ნიშნავს ძალიან ცუდ ინფორმაციას დაინტერესებული პირებისთვის, ვინც საქართველოში ბიზნესის წარმოებით შეიძლება ინტერესდებოდეს. ადვოკატი იმედა დვალიძე ამ კონკრეტულ შემთხვევაში იმედა გრაკორო ტრეიდინგ ლიმიტედს წარმოადგენს და ცხადია ბადაგონის თემას BMG-ს ეთერები კიდევ ხშირად დაუბრუნდება და ძალაშია ნებისმიერი შეთავაზება როგორც კომპანია ბადაგონის ამჟამინდელი მესვეურებისათვის, ასევე ამ დავის ფარგლებში ნებისმიერი სხვა რესპონდენტებისთვის. იმედებს მადლობა საქმიან დილაში სტუმრობისთვის. ჩვენ გავალთ მოკლე პაუზაზე და სულ რამდენიმე წუთში სარეკლამო ასე ვთქვათ, აი ამ ჩანართის შემდგომ უკვე ანა დოლიძეს უმასპინძლებთ ძალიან საინტერესო თემებით, თუმცა მანამდე ქალების ნარატივის თემაზე და რაღაც სხვადასხვა დეტალებზე უკვე რეკლამის შემდეგ ანაგეთყვით დემნა გვასალიას გუშინდელ და გუშინწინდელ ახალ მიღწევებზე. აქ გიცინიათ დემნა გვასალიას მოდელებზე, რამდენჯერ გახსენებიათ 20-25 წლის წინანდელი საქართველოს და საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგი პერიოდის ჩაცმის სტილი, რომელსაც ახლა მთელი მსოფლიო აღმოჩნდა, რომ ეტრიფის უშეშველოდ მაღალ ფასად ყიდულობენ ჩვენში ლილოს ბაზრობის ჩანთება წოდებულ ფერებში შეკერილ ჩანთებს იხდიან $600 ყვითელ მაისურებში წარწერით DHL და ასე შემდეგ. მაგრამ ამჯერად ყოველგვარ მოლოდის გადააჭრება და იმდენი მოახერხა, რომ ქართული წარმოშობის აფხაზმა მსოფლიოში აღიარებულმა დიზაინერმა ყველა ერთად გვაამაყა გუშის აღამოს Facebook ერთიან დაჭრელა და მოკლედ იყო ძალიან ბევრი აპლოდისმენტი. მიზეზი კი პარიზის მოდის კვირეულზე წარმოდგენილი ვეტერმენცის 2019 წლის გაზაფხული ზაფხულის კოლექცია და ამ კოლექციაში მოხვედრილი საქართველოს სოხუმი, ქართული ანბანი და დროშა. ივნისის დასაწყისში ვეტერმენცმა რუსული პასპორტის გამოსახულებიანი ჯერ წითელი ჩექმა და ჩაკეცილი კედები გამოუშვა. ქართულმა დიზაინერმა კრიტიკოსები და მსოფლიო მედია არაერთხელ ალაპარაკა, მათ შორის ამ თემაზეც. ფოტოშორის ბალენსიაგას რეზინის კოქსების შემდეგ 9 მარტს გავიგეთ, რომ ბაზარზე გამოვა ჩაკეცილი ფეხსაცმელი. ეს მოდის ახალი ტენდენცია იყო დემნა გვასალიასგან. ფეხსაცმელის ღირებულება კი 555 ბრიტანული ფუნტიდან იწყება. გვასალიას კოლექციაში ასევე არის წინდები $120. ყურადღების ცენტრში აღმოჩნდა რეზინის ჩუსტები, რომელიც $595 ღირს. ამჯერად კი სოხუმის სკოლის გამოსაშვები, თეთრი პერანგები წარწერებით და თან ქართული წარწერებით. ფლომასტრით გაფერადებული ბოტასები და იქაც წარწერა საქართველო, არც თუ კორექტული მოწოდებები რუსულად და ეს ყველაფერი პარიზის მოდის კვირეულზე, როგორც გითხარით. ამჯერად ნამდვილად ყოველგვარ მოლოდის გადააჭრება ახალმა კოლექციამ, რომელიც დემნა გვასალიას ავტორობით შეიქმნა. სხვათა შორის, ოჯახი და ძალადობა ეს არის ის მთავარი თემები, რომლის გარშემოც ამ კოლექციის კონცეფცია აიგო, წარსულის გააზრების გარდა, ეს 19 სხვა დიზაინიც აქვს, მისი მეშვეობით მსოფლიო საქართველოს უახლოეს ისტორიას გაეცნობა. სულ მალე კი მოდის მოყვარულებისათვის და არა მხოლოდ მათთვის, ხელმისაწვდომი იქნება აპლიკაცია, რომელთაც დაინტერესებული
დაინტერესებული პირები ტანსაცმელზე დატანილი QR კოდის დასკანერებისას შეძლებენ საქართველოს შესახებ მეტი ინფორმაცია გაიგონ. დასკანერების შემდეგ აიხსნება ვიკიპედიის გვერდი, რომელიც 90-იანი წლების სისხლიან მოვლენებზე მოგვითხრობს. 40-მდე მოდელი საქართველოში შევარჩი ამბობს დიზაინერი გუშინდელი კოლექციაზე კომენტირებისას. დემნა გვასალიაზე მის მოდელებზე და ბევრ საინტერესო სიახლეზე, რომელიც უკვე აღარ ეხება მხოლოდ მოდელს და მოდელებს, არამედ ეხება საქართველოსთან დაკავშირებით ინფორმაციის გავრცელებას. ის ერთგვარი ელჩი გამოდგა საქართველოსთვის და თან ძალიან საინტერესო თემაზე კიდევ ბევრს ისაუბრებს დღეს ქალების ნარატივი გვანცალაღიძესთან ერთად, თუმცა ეს 11 საათზე და იქამდე სტუმრიანი გვაქვს ისევ საქმიანი დილის ეთერში. ორშაბათი საქმიანი დილის ბოლო ბლოკში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრს ანადოლიძეს მასპინძლობთ. დილა მშვიდობის გაბატონო ანა, მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მომბრძანებისთვის. დასაწყისში საბჭოს საქმიანობაზე მინდა კითხოთ ზოგადად, რამდენად ეფექტიანია დღეს საბჭო და თქვენ რა ხარვეზებს ხედავთ მის მუშაობაში? დიახ, მე სრული მექნებოდა რომ საბჭო ბევრად უფრო ეფექტიანი იყოს. მოგახსენებათ და ალბათ კარგია რომ მაყურებელს გავახსენოთ, საბჭოს მუშაობის მიზანი არის ხელი შეუწყოს სწრაფი და ხარისხიანი მართლმსაჯულების განხორციელებას. ანუ იმისთვის რომ ჩვენმა სასამართლომ იყოს ეფექტიანი, დროზე გამოსცეს გადაწყვეტილებები, დროზე ნორმალურად მოემსახუროს ჩვენ მოქალაქეებს. ბატონო? სისწრაფეზე. ხო, აი ზუსტად ჩვენი სასამართლოს მთავარ პრობლემად, რომელიც ახლა თქვენ გადაცემას საქმიანი დილა ქვია და ბუნებრივია საქმოსან ხალხს ეხება პირველ რიგში, რაც ჩვენ გვესმის აწუხებს პირველ რიგში გადაწყვეტილებათა გაჭიანურება. ანუ ხშირ შემთხვევაში გადატვირთულობის საკითხი. ეს რამდენად არის სუბიექტური და ობიექტური მიზეზებით განპირობებული? არასამთავრობოებმა სულ რამდენიმე დღეს წინ გამოაქვეყნეს დასკვნა, რომელიც ეხებოდა სასამართლო სისტემას და საბჭოს მუშაობას. ნაწილობრივ მინდა ამასაც გამოვეხმაროთ, მაგრამ თქვენი მოსაზრება მინდა პირველ რიგში მოვისმინო ობიექტურ და სუბიექტურ მიზეზებზე, რომელიც უკავშირდება გადატვირთულობას შესაბამისად დროს და სწრაფ გადაწყვეტილებებს. დიახ, არ არსებობს ქვეყანა და თქვენ მაყურებელმა ეს ჩემზე კარგად იცით ალბას, რომ სადაც მომხდარა ეკონომიკური გარღვევა სწრაფი მართლმსაჯულების გარეშე. დაწყებული ლონდონიდან, დამთავრებული სინგაპურით, ჰონკონგით და დუბაის შტატით, იქ ეკონომიკური განვითარება პირდაპირ უკავშირდება იმას, რომ ელექტრონულად ჩქარა დროზე ბევრი მარიფათის, ბევრი სიარულის გარეშე წყდება ხოლმე დავები, ეკონომიკური დავები მათ შორის. ჩვენთან ეს პრობლემა არსებობს, ნამდვილად შეიძლება და ამ პრობლემის ბევრად უფრო სწრაფად გადაწყვეტა ვიდრე დღეს არის და იუსტიციის საბჭოს საქმეს უკავშირდება, რომ სამწუხაროდ იუსტიციის საბჭო ხშირად იმის მაგალითად რომ ყოველდღიურად დაკავებული იყოს მაგალითად შევსებით სასამართლო ვაკანსიებისა, ხო? თითო მოსამართლეს, როდესაც აქვს 900, 700, 1000 საქმე, აქ უკვე ხარისხზე მართლმსაჯულების ლაპარაკი ზედმეტი. ეს ნიშნავს, რომ მოსამართლე უკვე ავტომატივით არის და ბუნებრივი აგვიანებს თავის დროზე გამოიტანოს გადაწყვეტილებები. ამას სჭირდება მოსამართლეების დამატება, კონკურსების გამოცხადება, ახალი ხალხის მიღება. ამას სჭირდება ისეთი წარმოდგენა არ არის ამ ყველაფრის რომ ხო, ანუ ეს პირველი არ არის, როცა ამაზე ვსაუბრობთ, მათ შორის ამ ეთერშიც. რატომ არ ხდება საბჭოზე, რატომ არ ხდება ამ საკითხების გატანა, ვინ არის წინააღმდეგი, რა არგუმენტებია? აი ეს შიდა სამზარეულოც რა ცოტა თუ არსებობს ამის წამალი, რატო არ ვიყენებთ? დიახ, სამწუხაროდ მე ვფიქრობ, რომ საბჭოს შეეძლო ძალიან დიდი ხნით ადრე. აი ჩვენ ღვედების საკითხი ვნახეთ, ხო, როგორ შეიძლება რომ ერთხელ გადაწყვიტო, უცებ მიიღო გადაწყვეტილება, აღასრულო, დანერგო და მთელი საქართველოს ღვედებით იაროს, როცა გვეგონა რომ ჩვენ ღვედებით არ ვივლიდით ხო ქართველები ვართ. ხო, ანუ რომ ყოფილიყო ნება საბჭოს მხრიდან ამ რეფორმის, ეს საკითხი რომ ჩვენ გვჭირდება მეტი მოსამართლეები, ჩვენ სასტრაფოდ ახლა ბათუმში ვიყავე მაგალითად, აი ნუ გაგიჟდებით რა მდგომარეობაში არიან მოსამართლეები თვითონ საქმეთა რაოდენობის მიხედვით. არის ვაკანსიები, ჭირდება მოსამართლეთა დამატება, ვაკანსიების შევსება, საბჭოს ამის ნება სამწუხაროდ არ აქვს, საბჭოს ამის, რა ვიცი, ადამიანური რესურსი აქვს თუ არა, შესაძლებლობა რომ ეს ყველაფერი კარგად აითვალოს, გადაწყვიტოს, მე ხელისუფლებას უნდა მოსთხოვოს, რომ დამიმატე ბიუჯეტი. აი ამ მხრივ ძირითადად ვლაპარაკობთ ჩვენ, ხა წინადადებებსაც ვაყენებთ ჩვენ, რომელსაც იცით საბჭოს სიტუაცია, საბჭო არ არის მზად რომ გაითვალისწინოს ჩემი წინადადებები, მაგრამ მეორე მხრივ მათ შეუძლიათ თვითონ ელმავალი დაქოქონ და წაიყვანონ წინ. თუმცა სამწუხაროდ
გითხართ, ეს რჩება შთაბეჭდილება რისი, რომ საბჭოს ძალიან მოწონს, როდესაც ბევრი ლაპარაკია, რომ მოსამართლეები არიან ძალიან დაკავებულები. ეს არის ძალიან კარგი თავის გასამართლებელი საბუთი. არასამთავრობო სექტორი ამბობს, რომ კანონმდებლობის ხარვეზებიც არის საბჭოს საქმიანობის მიმართულებით და საკანონმდებლო დონეზე სათანადო დარეგულირებული არ არის რეალურად საბჭოს საქმიანობა. ამ ნაწილში თუ ხედავთ პრობლემებს, თუ მხოლოდ ნებელობითი ვთქვათ პრობლემები არის საბჭოს დღევანდელ შემადგენლობაში. დიახ, ბევრი თემა, რომელიც ეხება მაგალითად მოსამართლეების დანიშვნას. მე ვიცი, რომ თქვენ მაყურებელს განსაკუთრებით ვთქვათ აინტერესებს ეს კომერციული სპეციალიზაციის თემა. აი ამ შეჯამებაზეც აუცილებლად გითხავთ, თითქმის 1 წელი გავიდა, რაც ამოქმედა და რეალურად ახლა კიდევ ერთი მიმართულების დაგეგმვას კანონის მიღებას აანონსებს თეატრულკიან, როდესაც ეს პარლამენტში გამოდიოდა. აი რამდენად შეცვლის ეს ყველაფერი, თუმცა იქამდე მინდა ამ კანონმდებლობას. მოდი დავსვათ კითხვა. საიდან უნდა მოვიყვანოთ ჩვენ მოსამართლეები, ვისაც აი ეს ხალხი აგერ ფორბსის პირველ გვერდზე, ვინც ეს ხალხი ენდობა, რომ მათ მილიონიან დავებს კი არ გაარჩევენ სადმე, ან ლონდონის არბიტრაჟში, ან კურდების მეშვეობით, რაც ხშირად ხდება ხოლმე. ხო, არამედ გაარჩევენ ჩვენი სასამართლოს მეშვეობით. ეს ხალხი ხო სწორი პროცედურის შედეგად უნდა დავნიშნოთ. არაერთხელ ვთქვით, რომ ეს პროცედურა, აი ბოლო პროცედურას გეტყვით. ხშირ შემთხვევაში მოსამართლე წევრები საბჭოში სვავენ მისახვედრ კითხვებს, რომელიც ყველა გამოძიებაში აკრძალულია. დაუსვა კითხვა, რომელსაც წინასწარ ეუბნები კანდიდატმა რა პასუხი უნდა გაქცეს. ამბობენ, კანდიდატმა გამცა პასუხი, უნდა ამბობენ, ძალიან კარგი პასუხია. სკოლა ხო არ არის. აი ეს არის პატარა ეპიზოდი, ძალიან პატარა ეპიზოდი, რა ხდება გასაუბრებებზე. რა ჭირდება ამას? კანონში ცვლილება. ჩვენი პარლამენტი ჯერჯერობით ინერტულია. ამასთან დაკავშირებით მიუხედავად იმისა, რომ არასამთავრობოები და ჩვენ მივწერთ და წარჩერდებით ამ თემაზე. ნახეთ, ეს ინერტულობა მას ძალიან ზვირი უჯდება, იმიტომ რომ უკვე ყველა საერთაშორისო ანგარიშებში იწერება, რომ რა ხდება თუ შენ გინდა ფული ჯადო საქართველოში, გასაგებია შეიძლება პრობლემა შეგექმნა, შეიძლება სახელმწიფომ გარანტია არ იმუშაოს, რითი უნდა დაიცვა ეს შენი ფული და ინვესტიცია? სასამართლოს მეშვეობით. თუ სასამართლოს იმედი არ აქვს, შენ აქ ფულს არ ჩადებ. მე მინდა რომ ეს ხელისუფლებამ გაიგოს. ჩვენ ვამაყობთ, რეალურად თავარი უკან დამხევი ფაქტორი სწორედ არის სასამართლო და სასამართლო სისტემის ბიზნეს დავებზე უნდა კითხოთ. 1 წელი გავა აგვისტოში, რაც ცალკე მიმართულება არსებობს. კვალიფიკაცია მოსამართლეების თუ შეგვიძლია დღეს შევაფასოთ, რამდენად წარმატებული აღმოჩნდა ამ პერიოდის განმავლობაში ამ დავების ცალკე განხილვა და რამდენად შეიძლება იმ საკანონმდებლო ცვლილებით, რომელსაც ახლა იუსტიციის სამინისტრო აანონსებს, თუმცა მისი მოადგილე ამბობს, რომ ჯერ დამუშავების პროცესში არის, ანუ აქაც ინფორმაციული აცდენა გვაქვს ცოტა, მაგრამ მაინც ჩავთვალოთ, რომ უახლოეს პერიოდში ეს ყველაფერი გაკეთდება. კვალიფიკაცია და მოსამართლეების მზადყოფნა, სასამართლო სისტემის მზადყოფნა რამდენად არის, რა გვაჩვენა ამ ერთმა წელმა და რას ველოდებით ამ ნაწილში? დიახ, როგორც მოგეხსენებათ, ერთი მთავარი პრობლემა ასევე, რომელიც ჩვენ საბჭოში გვაქვს, არის ინფორმაციაზე მონოპოლია ძირითადად თავმჯდომარეების მხრიდან. ანუ ჩვენ უნდა ვენდოთ აი ესეთ ფურცელს, მე აქ თქვენ დაგიწერთ კომპიუტერზე, ესეთ ფურცელს, რომელიც მოაქვს სასამართლოს თავმჯდომარეებს. ეს ფურცელი მართალია ამბობს, რომ ვიწრო სპეციალიზაცია არის კარგი რეფორმა და რომ როდესაც მოსამართლე ეს ნიშნავს რა? რომ ჩვენ ყავს მოსამართლე, რომელსაც იცის, რომ ის განიხილავს მრავალმილიონიან დავებს. მეორე მოსამართლე 500-ს ზევით. სხვა მოსამართლე განიხილავს საოჯახო დავებს. მესამე მოსამართლე შრომით დავებს. ანუ სტატისტიკა, რომელსაც დღესდღეობით გვაწვდიან მოსასამართლოები, აჩვენებს, რომ დავები უფრო სწრაფად იხილავენ, საქმეები უფრო მალე იხურება. ეს კარგია, აქ მეორე პრობლემა გვიჩნდება ის, რომ თქვენ იცით, რომ ელექტრონული წარმოების დროს კომპიუტერმა უნდა გადაწყვიტოს საქმეს, მე განვიხილავ თუ თქვენ და თუ ვიწრო სპეციალიზაციას ვამკვიდრებთ, მაშინ ავტომატურად ალბათობის შანსი მცირდება. ანუ ავტომატურად ვიცით, რომ ანა, მზია და პეტრე იხილავენ ამ ტიპის დავებს. ანუ იქ გავლენების მოხდენის შანსი უფრო იზრდება, ხო? თავისთავად ეს ერთმანეთს ეწინააღმდეგება, მაგრამ ეხლა კიდევ მეორე თემა აქ არის რა? თავარი რაზეც ძალიან დიდი გამათი ქონდა ერთ-ერთ ბოლოს ხდომაზე, მოგეხსენებათ, რომ ამ მოსამართლეების დანიშვნის უფლება მიითვისეს სასამართლოს თავმჯდომარეს. ანუ ეს გაუმჭირვალეა. ანუ სასამართლოს თავმჯდომარე დღეს გადაწყვეტს, თქვათ, მზია დავსვათ და განვახილოთ 9 მილიონიანი დავები, ხვალ გადაწყვეტს, რომ მზია გადავა შრომით დავებში. კონკრეტული კრიტერიუმის გარეშე, ანუ დიახ, კონკრეტული კრიტერიუმი, იმიტომ რომ ის თვლის, რომ
თქვათ მზიას ეხერხება ამ დავების გადაწყვეტა. ამის დასაბუთების ვალდებულება, ახსნის ვალდებულება, შემდეგ ამის ცვლილების ვალდებულება სასამართლოს თავმჯდომარეებს არ აქვს და ეს ამის გაკეთება არ იყოს სწორი. ჩვენ ძალიან დიდი კამათი გქონდა ამაზე. ეს უნდა გაეკეთებინა იუსტიციის საბჭოს, რატომ? რომ ჩვენ ყველას გქონოდა და თქვენ მათ შორის მსჯელობის საშუალება, რომ ინიშნება პეტრე პავლიაშვილი კომერციულ დავებში, ხო? გვენახა ვინ არის ეს ადამიანი, რამდენად კვალიფიციური და ყველაზე მთავარი იცით კვალიფიკაციას აქ იმდენი სხვაობა არის, რომ ის გამოცდილებას შეიძენს ნელ-ნელა, მაგრამ რა კრიტერიუმები დავნიშნათ თქვა პეტრე მილიონერების დავებში და რა კრიტერიუმები დავნიშნეთ ეკა მაგალითად განქორწინებებში. თუმცა აი ამ პროცესის ყველაზე დიდი ხარვეზი ეს გაუმჭირვალობაა, რაც კომერციულ დავებს ეხება. ანუ ეს არის პილოტურ რეჟიმში, ესე დავარქვათ, ეს არის პილოტურ რეჟიმში. დღეს რო ვენდოთ სასამართლოს თავმჯდომარეებს დავები უფრო ჩქარა იხილება, თუმცა მე სიამოვნებით აი თქვენი მეშვეობით მოუწოდებდი თვითონ ბიზნესმენებს თვითონ თქვან და მოიტანონ ეს შენიშვნები თქვენთან, ჩვენთან, რამდენად მართლა კარგად მუშაობს ეს სისტემა. დიდი სიამოვნებით მოვისმენთ მათ პოზიციებს, ჩვენ სანამ თქვენ იქნებოდეთ ჩვენი სტუმარი, ერთ-ერთ ასეთ დავაზე ვსაუბრობდით, სწორედ და ყველა ასეთ დავასთან დაკავშირებით იქნება ბიზნეს მედია აუცილებლად მობილიზებული და მიაწოდებს მაყურებელს ინფორმაციას, მაგრამ სანამ დაგემშვიდობებით, მინდა თქვენს ბლოგთან დაკავშირებით გითხოთ, რომელიც ლიბერალზე გამოქვეყნდა და ეს თემაც არ არის ჩვენთვის უცხო, ჰაერის დაბინძურებას ეხება და იმ გარემოს სადაც ცხოვრობთ. ჩაისვით საუკეთესო ტანსაცმელი, კარგად დახედეთ ბავშვებს, ჩაეხუტეთ, მოიკითხეთ დედა, დაურეკეთ მეგობრებს, გადახედეთ სახლის საბუთებს, ხომ წესრიგშია, თქვენ მალე მოკვდებით. ესე იწყება ბლოგი, რომელმაც ჩემში რაღაც ერთგვაროვანი ემოცია არ გამოიწვია, ბევრი ემოცია გამოიწვია, რაც გაბრაზება, რაღაც წენა, რაღაც შეშფმერი, რაღაც мотиваცია, მაგრამ აი რას უკავშირდა, რა გინდოდათ რომ გეთქვათ აი ამ სიტყვებით. ნუ სურათი რომელიც არის ყოველდღიურობა ჩვენ. აი ამის გააზრება მინდოდა მე რომ გავიაზრე ამის გადმოცემა მინდოდა და აღმოჩნდა რომ ეს თემა არის მთლიანად საზოგადოებრივი უსაფრთხოების ნაკლებობა ჩვენთან. დაწყებული ჰაერით, დამთავრებული გზებზე მდგომარეობით, დამთავრებული მშენებლობებით. ეს თემა არის, რომელიც რატომაც მოყვა ამას. ვის უნდა საკუთარ სიკვდილზე ფიქრი, არავის არ უნდა, მაგრამ ის რეალობა, რომ ჩვენ საზოგადოებრივი უსაფრთხოება ძალიან დაბალ დონეზეა და მე მინდოდა ეს გამეგზავნებინა იმ ხაზით, რომ რეალურად ამით განსხვავდებით ჩვენ პირველი მსოფლიოსგან, სადაც მივდივართ, ხო, რა ხეთ რა ლამაზი სურათია თქვენთან, თითქოს და ეს არის რაღაცა ევროპული ქალაქი. სინამდვილეში მაინც საზოგადოებრივი უსაფრთხოების მხრივ, იგივე, მე ვიცი რომ მოგვიანებითაც იქნება თქვენ გადაცემებში, იგივე ჰაერის მდგომარეობის მხრივ, იგივე საზოგადოებრივი ტრანსპორტის მდგომარეობის მხრივ, მწვანე სივრცის არასებობის მხრივ, ჩვენ ვართ მესამე მსოფლიო და ალბათ ჩვენი ამოცანა ეს სასამართლოც რატო გჭირდება, იმიტომ რომ მესამე მსოფლიოს მდგომარეობა და მესამე მსოფლიოს არსი რა არის. ძალიან კარგად აქვს ალბერ კამიუს ეს ლექსი ზაფხული ალჟირში მოთხრობა. მესამე მსოფლიოს არსი რა არის, რომ მესამე მსოფლიოში ადამიანი ყოველდღე ცხოვრობს, თითქოს ეს მისი ბოლო დღეა. პირველ მსოფლიოში ადამიანები ცხოვრობენ, ემზადებიან 80 წლის როგორ გახდებიან, როგორ დაждდებიან სახლში და წავლენ ტოკიოში და გადაიღებენ სურათებს. ჩვენ უნდა გავაკეთოთ საზოგადოებრივი უსაფრთხოება, აქ არის ნომერ პირველი თემა, რომ ისეთი სახელმწიფო უნდა გავაკეთოთ, სადაც ქვეყანა, სადაც იმაზე კი არ უნდა ვფიქრობდეთ, რომ როგორ გადავრჩე, როდესაც ზებრაზე გადავდივარ და როგორ გადავრჩე, რომ რაღაც საშინელ სამარშრუტო ტაქსი რომ მიდის ჩემს წინ, იმის გამონაბოლქს გადავრჩე. არამედ იმას, რომ ყველა გეგმავდეთ ჩვენ როდის გავხდებით 70 წლის, გავზდით ბავშვებს და წავალთ სადღაც დასასვენებლად ისლანდიაში. წარმატებას გისურვებთ, ეს ნამდვილად საინტერესო ბლოგია, ნამდვილად საინტერესო თემა და დარწმუნებული რომ მომავალში საოცრად გიმასპინძლობთ. ახლა უკვე ორი მიმართულებით და თან ძალიან საინტერესო დიალოგი. თანა დოლიძეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. ჩვენ ამით ვასრულებთ დღევანდელ გადაცემას. ხვალ დილის როაზე ისევ შევხვდებით ერთმანეთს საღამოს 22 საათსა და 30 წუთზე და შუა დღეს 15 საათზე ბექაპაციკაძე და დათო ჯალაყონია საქმის კურსის ეთერში მოგთავაზებენ და სულ რამდენიმე წუთში ქალების ნარატივი დაიწყება. გვანცელ აღიძესთან ერთად ბედნიერ დღეს გისურვებთ. დროებით.